ჩემო გამომწერებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი პროფესიონალი სამხედრო შეერაღებული ძალების საზღვაო ძალებში იყო ყოფილი სარდალი გოჩა ვეტრიაკოვი და დღეს მინდა რომ თითოეულ თქვენგანს ვესაუბრო ზოგადად გეოპოლიტიკურ საკითხებზე, ისეთ საკითხებზე, რომელმაც ჩვენი ქვეყანა გარკვეულ გეოპოლიტიკურ კრიზისამდე მიიყვანა და ნაიც პროფესიონალების შეხედულებები საერთოდ ძალიან იშვიათია ჩვენ საზოგადოებაში, ძალიან რთულად თუ გაჟღერდება მართალი სიტყვა. მე ვიტყვი, რომ დეფიციტია მართალი სიტყვის, იმიტომ რომ ძალიან რთულია ადამიანმა გაბედოს დღეს საქართველოში მართალი სიტყვის თქმა. ერთადერთი რაღაცა წინა შესავალში პრეამბულად ვიტყვი, რომ როგორც მე, ისე ბატონი გოჩა არ ვიმყოფებით საქართველოში, ეს არ არის ჩვენი მიზეზებით. ბატონი გოჩას პოლიტიკური დევნილი სტატუსით, აღიარებული პოლიტიკური დევნილი იყო ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, ისე როგორც მე ვარ საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ. ალბათ ყველაზე მცირე ის თუ არა, რომ ჩვენი წარსული ბედი პროფესიული ერთი იყო, ჩვენი პოლიტიკური ბედიც ბატონო გოჩა რაღაცნაირად გავს ერთმანეთს. ამიტომ თქვენ განაცხადეთ, რამდენად სუბიექტური და თუ ობიექტური იქნება ჩვენი საუბარი, მაგრამ ჩვენ შევეცდებით ყველა ფაქტზე დაყრდნობით ვილაპარაკოთ დღევანდელი მოცემულობა, რა მდგომარეობაშიც იმყოფება ქართველი ერი, როგორ არის საქართველოს უსაფრთხოების საკითხი და გეოპოლიტიკის საკითხი. მოგესალმებით ბატონო გოჩა, კიდევ ერთხელ თქვენ. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიესალმებით თქვენს მაყურებელს, მემელს, კითხველს. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან გამოსვლა. სამწუხარო ფაქტია, მართლა სამწუხარო ფაქტი, რომ ჩვენ, ესე იგი საქართველოს პატრიოტი ადამიანები, ოფიცრები, სამხედრო ოფიცრები, რომელსაც სიცოცხლე ჰქონდა გადადებული, რამე რო ყოფილიყო ჩვენი სიცოცხლის ფასად ქვეყანა დაუეცვა, ვართ დევნილები და ადამიანები, რომლებსაც არანაირი შეხება არ ჰქონია და ახლა ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენ, რომ ეს ადამიანები ოდესმე რაღაცას გააკეთებენ ისეც, რომ საკუთარი სიცოცხლე დადონ სასწორზე. მეხედველობაში მათ დღევანდელი მთელი პოლიტიკური სპექტრი, ერთი-ორი გამონაკლისი შეიძლება იყოს, რომ გაწიროს საკუთარი თავი, გადადეს საკუთარი სამშობლოში. როგორც თქვენ, მრავალი ოფიცერი, თქვენ ვერ წარმოვიდგენთ ამერიკაში ახლა მე ტეხასში ვარ და მარტო ვიყავისო. ასე მეკონ, ერთი ორი რამდენია, ერთი მაქსიმუმ 10 ადამიანი იყო აქ სადღაცას. ხო, და ეხლა მარტო აქ სადაც ვარ, ეს ჩრდილოეთ ოსტინის მხარეს, დაახლოებით 50 ოჯახზე მეტია უკვე ჩამოსული. უმეტესობა არის სამხედრო ოფიცრები ან პოლიციის კარგი ოფიცრები, რომლებიც ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ავალებდნენ, რომ ვიღაც კურდი მამაძაღლების ქვეშ მათთან ერთად არჩევნები და რაღაცეები ეტარებინა. ნუ რა ვიცი, ახლა მე არ მინდა ჭორიკამა იმასავე გამოვიდეს, მაგრამ ყველა ადამიანები ამას ხვებიან და ეს საშინელება, ანუ ჩვენ გვიწევს ასლა და ვიღაცა ბოდიში და ნაბიჭვრები, რომლებსაც ერთი დღე არ გაუტარებიათ არც ჯარში და ქვეყნისთვის სამსახური არ იციან, რას ნიშნავს? ისენი წვეტავენ ჩვენი ქვეყნის ბედს. ბატონო გოჩა, ეს არის ყველაზე ცუდი, რაც ჩვენ გვაქვს. ეს არის ფაქტი და ამ ფაქტს უნდა ან თვალი გაუსწოროთ და ყველამ თავის თავს მივხედოთ, ან ბოლოს ვინმე გდიან ეგენი, რომ ჩვენ გამოგყარეს და თვითონ იგივე ისევ ჩვენივე ხარჯზე თვითონ ესე რომ იცხიან ჩემი აზერბაიჯანელი მეგობრები, ბაირამობენ. ბატონო გოჩა, თქვენ უფროსი ოფიცერი ხართ, მე უმცროსი ოფიცერი ვარ, მე ყოველთვის ვიცავდი სუბორდინაციას, ახლაც დავიცავ, მაგის პირობას ვდებ და არ დავარღვევ, მაგრამ ამ გადაცემის ფორმატიდან მე დაგისვამთ თქვენ რამოდენიმე შეკითხვას, რომ საზოგადოებისთვის ის სპეციფიკა, რომელიც ჩვენთვის შეერაღებული ძალების წარმომადგენლებისთვის ზედმეტად ცნობილია, ის რომ გავხადოთ მათთვის ნათელი, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის მანძილზე
სამოქალაქო თავდაცვის სამსახური იქნებოდა, საზოგადოებაში სახელმწიფოებრივი მომზადება იქნებოდა, ის რაც ძირითადად საფრანგეთში, ამერიკაში დაწყებული სკოლის ეგრეთ წოდებული მერხიდან მიეწოდება ნებისმიერ მოქალაქეს, რომ ის იყოს მზად, როგორც მორალურად, ისე ფსიქოლოგიურად, საკუთარი ქვეყნის თავდაცვისთვის. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სამშობლოს თავდაცვა მარტო იარაღის ხელში დაჭერით და ბრძოლით არ გამოიხატება. არ მეუღია ჩვენ საზოგადოებას, მის მოკლებულია ამ ცნობიერებას. ამიტომ დღეს სამწუხაროდ თქვენ ასევე მუშაობდით სპეცსამსახურებში, ხო? და პროფესიონალი კადრი ხართ თავიდან ბოლომდე იმ სამყაროში, რასაც ქვია უსაფრთხოების სისტემა. დღეს სახელმწიფო უშიშროების სამსახურებში მუშაობენ კარფურის თანამშრომლები. აი ესეთი კარიერა გააკეთა ქართულმა ოცნებმამ, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ამორცხეულზე ფაქტიურად გაგვივარდა. აპატიეთ ესეთი შედარებისთვის, მეც არ მიყვარს ესეთი ბრუტალური შედარებები, მაგრამ როდესაც ვაკურდები ჩემი ერის დღევანდელ მდგომარეობას, მე ვერ გავექცევი იმ რადიკალიზმს, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ პუბლიცისტურ რადიკალიზმს გულისხმობ და არა რაღაცნაირად იქ ვიღაცას თავში დანაჩავარდღათ. და ვამბობ ამას, იმიტომ რომ აი საზოგადოებას რომ მოუყვეთ თქვენი დღევანდელი მდგომარეობა, დავიწყოთ აქედან, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, თქვენ საზღვაო ძალების სარდალი, უსაფრთხოების სამსახურების პროფესიონალური წარმომადგენელი. უარი გეთქვათ საქართველოს მოქალაქეობაზე, აღიკვეთ ეს ახალ თან ვის მიერ, თქვენ ნაციონალური მოძრაობის დროს იყავით წასული ამერიკაში, იმ დროს მიიღეთ იქ სტატუსი, ქართული ოცნება ამაყობდა იმითი, რომ აი კაცი პროფესიონალი გააგდეს ქვეყნიდან, გვემხობა ქვეყანა თავს და მოვიდნენ მერე ხელისუფლებაში და თქვენაირ ადამიანს წაართვეს მოქალაქეობა. და ეხა პირდაპირ ვიტყვი, ვინც არის ის, რა ჩვენ სისხლიდან ავართ ქართველები და ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ნამყოდ წარსულში მოიხსენიება ყოველთვის, მაგრამ აი თქვენი ენით რომ გადმოსცეთ ადამიანს ასეთი შეურაცხყოფა, რომ მოგაყენეს, როგორ განვითარდა ეს პროცესი და როგორი პრეისტორია ჰქონდა ყველაფერი ამას, რომ ბევრმა ქართველმა იწოდეს 2,800,000 ემიგრანტია საქართველოში. Ну, ехла, вон давит, ეს трагедия არის. ჩვენი პრობლემა რა არის? ეხლა გეტყვით, ეს არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია პრობლემა. არც არანაირი სტრუქტურა არის პრობლემა. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ვერ შევქმნით სახელმწიფო. ანუ ჩვენზე ზემოთ ვინც იქნა, ჩვენა ჩემამდეს ცდილობდნენ, მაგრამ მოხდა, აი როგორ გითხრა, თაობათა შეთა მოხდა 2003-2005 წელს. აი წარმოიდგინეთ, რომ ეხლა 8000-მდე ოფიცერი და ზემდეგი გამოცდილი იყო გაშვებული თავდაცვის სამინისტროდან, მოდი აიღო ჯერი კიდე. კიდევ მრავალი ადამიანი იგივე სპეცსამსახურებიდან, რომლებაც 10-20 წელი იმსახურებს, მნიშვნელობა არ აქვს ისინი საბჭოთა უშრობიდან გადმოვიდნენ ყოფილი ოფიცრებით, რა ისინიც იგივე ქართველები იყვნენ, ისინი იგივე პატრიოტი ადამიანები და არანაკლები პატრიოტი ადამიანები, რომლებსაც ეხლა სიბრალებს მაგალითად ბატონი ივანიშვილი თქვა სიტყვაზე ამობ რა. მაგიტომაც ეს ადამიანები ყველანი იყვნენ გაშვებულები და მოყვანილი იყვნენ ვინები? დოლგარმონის დამკვირვებლები, მოკლედ რა ვთქვა. და იმაც რა უნდა ეს სტრუქტურა იყო, მაგრამ სტრუქტურა ეხლა მე აქ კრესლოზე ვიზივარ, აქ თქვა სკამზე, ხო, სამუშაოს სკამზე და ამას ახლა რომ დავარქვა მე ბოინგის ისა რა ქვია სკამი, ამით მე ვერ გავფრინდები ვერსად, ხო ეგრეა? ნამშლობა აქ რასაც დაარქმევ. თუ ადამიანი არ არის პროფესიონალი, თუ არაფერი არ არის, ეს არის ავამწყოფობა ყველა ხელისუფლების, რომელიც მოვიდა. და ანუ მუშარგოლი, ვინც უნდა მუშაობდეს და რომელიც უნდა აკეთებდეს საქმეს, ის ჩამოაცილეს, მოიყვანეს მენახირეები და მერე იმენახირებს, ხო, რაც საქმეს არაკეთებენ კარგად. ან სწორა, ან როგორც კანონიერია. ანუ ჩვენ უჭერთ ვაშს და ველოდებით იმის პორტოფლის წვენს ამ პირიქით. და არ არის, არ გამოვა. ეს პრობლემა დგას ყველგან. მე რო ვარ იმ თქვა მოქალაქეობაზე, ეს არის ხო ის რა ქვია. Ну, თავიდან რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანი ვარ, ხოლმე მიიღებ ემოციურად, რატო ამდენი წელი ემსახურა ქვეყანას. რაღაცა ფიქრობ რომ გააკეთე რაღაცა ქვეყნისთვის და ვიღაცა ნაბიჯვარი ზის იქა და წვეტავს რომ შენ არ გეკუთვნის მოქალაქეო და მიგე. ხო, აი ეს მე ხო ნაბიჯვრებს ვეძახის უყოლოს ვინც ესე ფიქრობს საერთოდ. მნიშვნელობა არ აქვს. მე რომ სკრიმინარე ვიყო თუ პროფესორი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ეს კონსტიტუციური უფლება ქართველი ადამიანის ჰქონდეს მოქალაქეობა საქართველოსი.
რატო უნდა იყოს პრობლემა, ხო? მეშლობა არა და ისინი რა რასაც დებენ საფუძვლად ემიგრანტ ყველა მარტო მე არა, ანუ ემიგრანტების მიმართულებით, რომ ან ასე იგი ან ჯაშუშია, ან სპეცსამსახურებთან და მტრული სახელმწიფოსი მეერთან დაახლებული, ეგეთ მუხლი არის, მეტეხნეთ მუხლის გე პუნქტი, ეგეთ მიმსიეს. ხო, ჩაგეკითხე. ასე იგი, მუხლი წარმოქმნეს მტრული სახელმწიფოს, ხო, მტრული სახელმწიფო შეიარაღებულ ძალებთან დაახლებული პირი, ან სპეცსამსახურებთან, ეგეთი ფორმულირება აქვს მაგას. და ეხლა უყურეთ, ან კრიმინალი, ანუ მაფიოზი რაღაცა, ან რაღაც ეგეთი მოხდი რა, ბოდიშვიხტი, დიდი ბოდიშით მაპატია. აა ფაქტები ამ ყველაფერს წარმოგიდგინეს უკვე, რომ აგენტი და ეცით რა არის პრობლემა იმაში, წარმოადგინო კაცო მოქალაქე რო ვიყავი და უნდა ვაგო პასუხი, თუ ვარ დამნაშავე ვაგებ პასუხს, რა პრობლემა არის? ეს არის სისხლის სამართლის საქმე, რაც არის საფუძველი მოქალაქეობის საფუძველია. რას მარტო აღძერი საქმე და წარმიდგინე ბრალი. მორჩა მოქალაქე ვარ, უნდა ვაგო პასუხი, რაღაცა დავაშავე. რაღაცა მაფიოზი ვარ. Ну, იმ პუნქტების მიხედვით, რაცა წარმოადგინე და ამტკიცე სასამართლოში. თუნდაც ეგეთივე სასამართლოში, როგორიც მანდ აქვს, ხო? მაგრამ მოქალაქეობა წარმო ადამიანის უბრალოდ რო არ მოგწონს და ამ დროს მიხვალ იუსტიციის სახლში და რიგებია, არაბები, ინდუსები, ვინღა არ არიან ეგ ახლახანი, როგორც გამომოს უყოლარი, მაგრამ საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც ემსახურა ქვეყანას და სწორს მოხონა გადადებული რამერო მომხდარიყო, რომ ჩართულიყო და დაეცვა ქვეყანა, იმას არქმევ მოქალაქეობას და შემოყავ საზღვარგარეთიდან მაქსიმალურად უცხო ხალხის ტომები პირდაპირ ამ შეშმულობით, რომელსაც ასახლებს შემდეგ და შენს მიწაზე აძლევ ბინადრობის უფლებას და ესე იგი რამოდის, ეს არის მიზან მიმართული გარიყვა ქართული ენოვანი მოსახლეობის, დაახლოებით კიდე 800,000 ადამიანი უნდა გავიდეს საქართველოდან და მორჩა საქართველო აღარ იქნება, იქნება მარტო დასახლება და საქართველო იქნება უბრალოდ აი რაღაცა ლუქსემბურგით არ იქნება, რაღაცა ისეთი ქვეყანა, რომელსაც იმართავს სხვა. ბატონო გოჩა, მოდით მე ასე გავაკეთებ, საზოგადოებამ რო იცოდეს. მე რა თქმა უნდა წლები ვიმსახურე საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და პირველ რიგში ჩემთვის ესა პროფესიული ტკივილი, როდესაც ვეტერანს ესე და დამსახურებულ სამხედროს ესე ექცევიან. და საერთოდ მაგ შეკითხები, როდესაც ესეთი დესტრუქციული საბოტაჟი მიდის საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, სადაა ვეტერანთა დეპარტამენტი, სად არის სახალხო დამცველის აპარატი და ასე შემდეგ, ბევრი შეკითხვა შეიძლება გამიჩნდეს როგორც ადამიანს, როგორც მოქალაქეს, როგორც ვეტერანს და თადარიგის ოფიცერს, მაგრამ ყველაფერი რო გვერდზე გადავდოთ იქეთ, როგორც თვითონ უყარს პროკურატურაში თარუებზე შემოდება ამ საკითხების და დამტვერვა, მიჩნდება ძალიან პროფესიული შეკითხვა თქვენთან, თქვენ იყავით საზღვაო ძალების სარდალი რა. საქართველოს სახმელეთო ტერიტორიაზე ნაკლები მაინდამაინც არ არის სხვა, რომელიც წესით ეკუთვნის საქართველოს საზღვაო აკვატორიას, ხო ეს ასეა? თქვენ ძალიან ბევრი ფაქტი შემსწრე იქნებოდით, თუ როგორ ხდება საქართველოს საზღვაო სივრცეების გამოყენება მეზობელი თუ არამეზობელის მხრიდან. აი ახლა გავაკეთე ფორმულირებას ამ შეკითხვას და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს არ აყავს სამხედრო საზღვაო ფლოტი, ვინაიდან ის იქნა მოღალატეობრივად გაუქმებული და არ შევალამ სიხრმეებში ვის მიერ, მე მინდა რომ ეს განვიხილოთ თქვენთან. და პლუს ამას, მე როგორც პროფესიონალი უყურებ თქვენს ჩამოშორებას საქართველოს ოფიციალური სტატუსიდან, თორემ სისხლით ვინ ჩამოგვაშორებს ჩვენი სამშობლოა და ვერასდროს ვერავინ. ომ არ არის უფრო ღრმა ინტერესი იმისთვის, რომ ტრების ხელში აღმოჩნდეს საქართველოს საზღვაო სივრცეები, როგორც არის მაგალითად ანაკლის პორტთან ატეხილი ამბები დღეს ახლა აქტუალური თემები რაც არის პოლიტიკაში, და ხوار უნდათ ამით დისტანცირება მოახდინონ პროფესიონალების, რომ არ გაღვივდეს ეს საკითხი და ამ საკითხის მასირება საზოგადოებაში. მაგას გეტყვით, ახლა მე გავიხსენებ იმ პერიოდს, ეს იყო 90 წელი. 90 წელს მე ჩავირიცხე სამხედრო საზღვაო მასშტაბებში, ეს იყო ნუ ვლადივოსტოკში. ეს იყო აი მაშინ ტექსტში ვიყავი, შევედი და მაგრამ მაშინ ჩვენ ყველავე გაჟღენთილი ვიყავით საქართველოსში, საქართველოს სიყვარულით და სულ ერთ სულოვნება იყო საქართველოსში საერთოდ. გამოუკიდებლობის. მაგრამ მე ახლა
როგორც ახალგაზრდა თინეიჯერი ჩავედი, სწავლა მაინც მინდოდა რაღაცა მიმოხდე და ჩავედი. 91-ში რო ჩამოვედი და რომ მოვდივედი საქართველოში, საზაფხულო დაშვენება რო ქონდა ერთვიანი. ჩამოვედი და ძალიან ბევრი ოფიცერი, ბატონო დავით, ზემდეგი, ზოგი საზღვაო ფეითებიდან, საბჭოთა ფლოტს ვამბობ, საზღვაო ოფიცერები, მარტო 36 სამხედრო დამსახურებული ქართველი ოფიცერი მსახურობდა შორეულ აღმოსავლეთში. 36, ეს მერაც ვიცი. იქ რაც ყველა ქართველები მეტნაკლებად ვიცნობდით შორეულ აღმოსავლეთში ერთად. ხო და ამას ემატება ჩრდილოეთის ფლოტი, ბალტიის ზღვა, შავი ზღვა. უა ყველა 80% მოდიოდა საქართველოში, რო ჩამოსულიყო და საქართველოში შექმნილი იყოს დამოუკიდებელი შეიარაღებული ძალები. მე ვამბობ, არამარტო ფლოტი, არამედ ავიაციაც, სახმელეთო. ყველა ეს ოფიცერი, ვინ ჩამოვიდა, ზოგმა უბრალოდ მია რო არუშებდნენ, ახლა რა თქმა უნდა არუშებდნენ, საბჭოთა იყო ისა, გაუფუჭეს საბუთები ისე და ისე გამოყარეს. მითონ გამოყარეს, ასე თქვა. და აი ცუდი ოფიცერი იყო, შვამდა რაღაც. საქმეებს უფუჭებდნენ და ისე უშებდნენ. ეს ოფიცრები რო ჩამოვიდნენ საქართველოში, ამათ დაიწეს ფაქტობრივად ნულიდან შექმნა რაღაცის საქართველოში. მათ 13 თვე გაუძლეს აფხაზეთის ომს. ხო, მანამდე იყო სამაჩაბლოს კონფლიქტი, სამაჩაბლოს კონფლიქტი გადაიარა საქართველოს პოლიციაზე ფაქტიურად. ქართულმა პოლიციელები და პატრიოტი ადამიანები ცდილობდნენ რაღაც, მაშინ არ იყო ჯარი, თქვათ იყო ეს რაღაც ფორმირებული. იგივე აფხაზეთის დროს, აფხაზეთის ომის დროს, აფხაზეთის ომს არ დავარქვა, მაგრამ დავარქვა რუსეთ-საქართველოს ომს. მაშინ ეს ამ ომში აი ოფიცრები, რომლებიც საფუროვდნენ იქ საბჭოთა ფლოტში, ისე ფლოტი იყო თუ ჯარი იყო თუ ავიაცია იყო თუ სპეცსამსახურებიც, მათ შეაკავეს, ახლა როგორია ჯარი არა ყავ, ახლა ომში ფაქტიურად ფორმირდებოდა საქართველოს შეიარაღებული ძალები. მოდი დავარქვათ ამას თავის სახელით. საქართველოს შეიარაღებული ძალები ჩამოყალიბდა ფაქტიურად 92-93 კონფლიქტის დროს. აი წლებში, როდესაც იქნებოდა ბატალიონები, ცალკეური ქვედანაყოფები, ცალკეური ის იქნებოდა ყველაფერი ნოლიდან ფაქტიურად. და იმათ შეძლეს ორგანიზებული რუსული მართვის ქვეშ ყოფი შეიარაღებული ფორმირებები და რეგულარული ჯარები, ასევე ჯარის ნაწილები შეეჩერებინათ 13 თვის განმავლობაში. რა მოხდა შემდეგ? შემდეგ დაიწყო მათი დისკრედიტაცია. როდესაც ომი კონფლიქტი დასრულდა და სანამ სამშვიდობო მოლაპარაკება მიდიოდა, ნელ-ნელა მიდიოდა მათი დისკრედიტაცია. ზოგს კორუმპირებულს ეძახდნენ, ზოგს ეძახდნენ, რომ მას სხვა რუსეთისგან უკავია თვალი და 97 წლიდან უკვე მიზანმიმართულად მიდიოდა ფაქტიურად ყველა ამ ოფიცრების, უკვე გამოცდილი ოფიცრების გარიყვა საქართველოს შეიარაღებული ძალები. ანუ დაიწყო დისკრედიტაცია. 2000, ესე იგი, როდესაც 3 წლის მერე ფაქტიურად ვისაც კი რამე ყველა გამოცდილი ოფიცერი, ვინც იყო ყოფილი საბჭოთა ფლოტიდან ან ჯარიდან, ანუ ყველა იყო გარიზი, გაშვებული შეიარაღებული ძალებიდან. ვინც ასე თქვა გაიზარდა მათ ქვეშ ის ადამიანები, ისინიც მოაცილეს მარჩელობას და მოიყვანეს ყველაზე ალბათ ყველაზე 20-25 წლის ბიჭები მაშინ მართლობაში და ახალგაზრდები, გამოუცდელები, ან პოლიციიდან გადმოხვდათ კადრები, ან პროკურატურიდან მოხვდათ კადრები და ეხლა შეხედე, უბრალოდ დააკვირდი ბატონო დავით, არ უნდა მაგასა. გენშტაბის უფროს რა გამოცდილება ჰქონდა მაშინ 2008 წლის გამარეობით? გენშტაბის უფროს მაშინ მე ამ ადამიანების დანაშაული ჩემ თავზე ვიგემე ახლა ბატონო გოჩა, თქვენ მაშინ შეერაღებულ ძალებში ოფიციალურად არიყავით, ხო? მე უკვე აქ ვიყავი. ეს ისტორია ალბათ ყველამ საკუთარზე უნდა გაიაროს რომ მიხვდეს. უბრალოდ მე მინდოდა თქვენთან მეკითხა, საუბარი ჩვენ სამხედროები ვართ და ყოველთვის ჩვენი მტკინეული თემისკენ გაგვირვის, საზოგადო თემისკენ, იმიტომ რომ როდესაც სამხედრო მოსამსახურე ყალიბდება და იზრდება, მას ამზადებენ როგორც სამხედრო მოხდა. აი მინდა მოდიში შეგაწოთინება გონდათ. ეხლა უყურე ეს რატო მომყავდა, აქ საიდან მომყავდა. ანუ შეერაზებულ ძალებში, ისევე როგორც ალბათ სხვა სამინისტროებში, მოხდა თაობათა სხვა წყვეტა.
ანუ მოვიდნენ ახალგაზრდები და მათ გამოცდილება არავინ გადასცა. აი მაგი მინდა თქვა. მე იმას არ ვამბობ ვინაი დამნაშავეები არიან თუ არა. ისინი უდანაშაულოები არიან. გეთქვით რატო? მათ არ იცოდნენ რას ხელმძღვანელობდნენ. მათ არ იციან ელემენტარულად აიღეთ ნებისმიერი ადამიანი, ეხლა გენშტაბის უფროსი აიღეთ და დასვი. თქვენ წავწინე შეეკითხე, გამიხატე 20-ული თავდაცვაში. გააკეთებს? ბატონო გოჩა, ეს ჩემ მტკივნეული საკითხია საერთოდ თავდაცვის ამინისტრაციაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ როგორც ოფიცერმა კი არა, არამედ როგორც მოქალაქე, მე 2017-18-19 წლები როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვსწავლობდი იქ მიმდინარე სიტუაციას და აქედან შემიძლია მასალები და კონკრეტული кейსები განახოთ რა უბედურება ტრიალებდა, თუმცა იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ მათი ბრალი არაფერი არ არის. არცოდნა, არცოდვა ჯარში ესეთი რაღაცა არ მოსულა პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ომი არის ისეთი მდგომარეობა, ისეთი ფორს მაჟორი, რომ შენ ამისთვის, როგორც სამხედრო, როგორც გენერალური შტაბი, როგორც სახელმწიფო, ემზადები მშვიდობიანობის დროს. ამისთვის შენი მოსახლეობა, შენი მოქალაქეები უკანასკნელ კაბიკს იღებენ, რომ მათ არ მოუწიოთ სხვა არმიის მიერ მერე შემდეგ ბატონობა და მათი შენახვა. ეს არ არის გამოსავალი. ადამიანები ირჩევენ თავის გზას, ხდებიან სამხედროები, ისინი ფიცსაძლევენ თავის სამშობლოს და დანაშაულის არქონის განცდა თუ ვინმე საერთოდ დღეს თავდაცვის სამინისტროში ესაა ღმერთის შეურაცხყოფა, იმ ღმერთის, რომელმაც ჩვენ ამდენი ხნის მანძილზე მოგვიყვანა. მე ასე ვფიქრობ. თუმცა როგორც სახელმწიფო დონეზე მე ასევე მივიჩნევ, რომ პრობლემაა ქვეყანაში, შესაძლოა არ არსებობს სამხედრო პროკურატურა. ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს თავდაცვის სამინისტრო, ჩვენ არა გვაქვს სამხედრო ტრიბუნალი, არა გვაქვს სამხედრო პროკურატურა. მე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, თქვენ 90-იან წლებში წამოდით არმიიდან, ძალიან იშვიათი იყო მაშინ და ალბათ ბევრისთვის საამაყოს იმ დანაყოფში მსახური, სადაც თქვენ იყავით, ხო? წამოგეთ პატრიოტული მოტივებით. რა დანაყოფი იყო ეს? მე დავამთავრე 95-ში და საკავე მაშინ შეიძლებოდა ოფიცრების გადმოყვანა შეერაღებულ ძალებში. ვერ ხერხდებოდა ჩემი გადმოყვანა. არ ვიცი რა მიზეზით იყო, კადრების სამსახურიდან გამომდინარე, საქართველოს კადრების სამსახური ვერ აკეთებდა თუ ბიუროკრატია იყო თუ რა იყო. მაშინ ცხონებულმა ადმირალმა ჯავახიშვილმა თხოვა, რომ გავჩერებულიყავი ჯერ კიდევ სამსახურში, მიმეხო გამოცდილება, სანამ ის მოაგვარებდა ამ საქმეს. ნუ მაშინ მომიწია მე განაწილება სპეციალური დანიშნულების ატომურ სამხედრო ნაოჭში ბუეთში. თქვენი სამსახური. კი. გემზე მსახურობდით, ხო? კი, კი, 2 წელი გავატარე, ვწდივით ახალ-ახალ ტექნოლოგიებს, ისე იყო კვლევითი ატომური სამხედრო ნაოჭი. ისეთი რისაც ამაყობენ ახლა რუსები, ზოგადად ვიცი რა. ამიტომ ეს ყველაფერი არის ნუ ის დიდი სისტემა იყო. მაშინ გრევა მიდიოდა ჯერ კიდევ იქ არისო, მაგრამ 97-ში რომ აღარ მოხერხდა ყველაფერი, მე დავწერე პატაკი და დავანებე სამსახურს თავი და წამოვედი, იმიტომ რომ ახლა ჩემი ოჯახი საქართველოში იყო, ვალანი საქართველოში იყვნენ, ნუ დაბრუნებულიყავ საქართველოში, ეს აზრი არისო. ფათაშორის თაობამმა, რომელმაც ეს თქვენი თაობა არის, რომელმაც მე გამზარდა როგორც სამხედრო ოფიცერი და მე დავამთავრე სამხედრო სკოლა, შემდეგ სამხედრო აკადემია, შემდეგ იყო 2008 წლის ომი და შემდეგ დაახლოებით 10 წელი არმიაში სამსახური. კობა ბერიძე იყო ესეთი. კათედრაზე მასწავლიდა, შემდეგ სამხედრო აკადემიაში ეს პიროვნება, როდესაც ასევე წამოვიდა თქვენსავით რუსული არმიიდან. პირველი რაც მივიდა მერაბ კოსტავასთან და უთხრა რა გავაკეთო, მაშინ უთხრა ის, რომ წადი იქედან და დაბრუნდი საიდანაც წამოდი, იმიტომ უახლო მომავალში საქართველოს შეერაღებულ სახელმწიფოს დაჭირდება პროფესიონალი კადრები, ვინც გაზრდის თაობას. ეს პატრიოტული ხედვა იყო. პატრიოტული ხედვა, რომ ქვეყანას უნდა ყოლოდა ძლიერი შეერაღებული ძალები და მე გავიხსენებ ერთ პატარა, თქვენის ნებართვით გავიხსენებ ერთ პატარა შემთხვევას, როდესაც 2018 წელს შევხვდი თბილისში გერმანიის სამხედრო ატაშეს, გავიხსენებ მის სახელს, ეს იყო ფრანც იოსებ ნოლტე. და მე მასთან მქონდა გარკვეული საუბარი რამოდენიმე ადამიანთან ერთად, სხვადასხვა უშიშროების თანამშრომლები იქ ყავის მსმელებით მითვალთვალებდნენ, ვითომ სასწაულს ლაპარაკობდი რაღაცას. და მქონდა იმ განვითარებაზე საუბარი, როდესაც გერმანიის სახელმწიფო უკვე საბჭოთა კავშირის გავლის შემდეგ რა გამოცდილებით
აითვისა ის რესურსი, რომელიც ფერგესა და გდრ შორის არსებობდა როგორც სამხედრო ძალებ. იცით რა გააკეთეს? მან მითხრამე, რომ შექმნეს მეხუთე განყოფილება ესეთი და ადაპტირდნენ იმ საზოგადოებასთან, რომელიც საბჭოთა კავშირის მიმართულებით ვითარდებოდა გერმანიის ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ რესპუბლიკაში. ესეთი რაღაცა საქართველოს არ განუცდია. აი მე გეტყვით დაახლოებით იმ ტკივილზე, რა ნასახავთ, როდესაც ჩემთაობაში უკვე შემოვიდა ეს, ცუდად ვიტყვი ამას, ამერიკანიზმი, იმიტომ ამათი გაგებით ეს ამერიკანიზმი იყო, საქართველოს შეერაღებულ ძალებში არ უნდა დარჩენილიყო ოფიცერი, რომელსაც საბჭოთა ძალებთან რაიმე შეხება ჰქონდა რა. ეს იყო ყველაზე მეტი არასახელმწიფოებრივი მიდგომა, იმიტომ რომ ამას აკეთებდა კაცი, რომელიც თვითონ იყო საბჭოთა ჯარის ლეიტენანტი. საუბარი მაქვს აი ეს კარტოჟნიკი რო იყო რა, რო თამაშობდა, არ მინდა არავის პერსონალურად შევეხო, მაგრამ ფაქტი ფაქტია და ვერ გავექცე. დევი ჭანკოტაძე. დევი ჭანკოტაძე იყო სათავეში და ეძებდა ხალხს, ვინც იყო საბჭოთა ჯარში ნამსახურები და წიხლით ყრიდა არმიიდან. ეს იყო ცოდვა. თუ შენ საბჭოთა დროს იყავი არმიაში ნამსა, ვინ ეკითხებოდა სად იყო, როგორ იყო, რა გამოცდილება ჰქონდა? ე არასოდეს არ დამავიწყდება, ბატონო გოჩა. როდესაც JRT დეპარტამენტში ეს კადრების სამსახური შევედი და აი ამ ხალხის პირადი საქმეები გადმოყრილი და ფეხებით დადიოდნენ ზეთ. ჩემთვის ეს იყო უზარმაზარი ტკივილი, რაც ვნახე. ახლა მე მივტირი რა, ისიცი? მე მივტირი იმას, რომ ადამიანებმა, რომლებმაც შემდეგ ჩაიბარა ძალოვანი სისტემა, არასახელმწიფოებრივი მომზადება, არასაბრძოლო გამოცდილება, არა მორალი და ადამიანობა, მათი პირდაპირი და მთავარი ღერძი იყო მონობა და კერპიზმი. გასაგებია მეტაურის პატივისცემა, სუბორდინაცია, მაგრამ ადამიანს, როდესაც არ აქვს სახელმწიფოებრივი განათლება, რომელმაც არ იცის რა ღირებულებებს ემსახურება, რა არის მისი პირდაპირი მოვალეობა, რა არის მისი უფლება, რისი უფლება არ აქვს, მე ის ხდება რობოტი რა. და აი ესეთი რობოტები დაკომპლექტდა შემდეგი ფორმა შეიარაღებული ძალებისა. და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ძალიან მძიმე ვითარება რა. მე მსხვერპლი ვარ მაგ სიტუაციის პირდაპირ. მე სამჯერ ვიქენი დათხოვნილი ნაციონალური მოძრაობის მიერ ჯარიდან და მერე შემდეგ ქართული ოცნების მიერ ხიდაშელმა დამითხოვა პირადად. იცით რა არის პრობლემა? ამაში კი არ მდგომარეობს. თქვენ ვერ მოძებნიდით შეერაღებულ ძალებში ადამიანს, ჯარისკაცი, უფრო სამეთაურო რგოლში, ვისთანაც შეიძლება მეგობრობა ქონოდათ. კონსპირაცია მიმატა არმიაში და არმია გახადეს პოლიციური. მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო შეიარაღებულ ძალებს, მაგრამ დიდი სხვაობა არის ძალოვანი უცხების ამ ორ სახეობას შორის, არმიასა და პოლიციას შორის რა. აი სულ ამის თქმა მინდოდა და ასე მინდოდა ჩართულიყავი და გამოხმაურებოდი თქვენი თაობის მიერ გაკეთებულ იყოს. ну, кетахובית ასე არის სამწუხარო და ასე მოხდა ალბათ. მე ახლა ვერაფერს აღარ დავამატებ ამას მაგრამ დავი. ეს ტრაგედია არის ქვეყანაში, გაუნათლებლები, ბრბოები, რომელსაც ახლა მეტი არაფერი არ დარჩენია ცხოვრებაში, განაცხადება მაგათ არა აქვს, არაფერი მაგათ არა აქვს. ჯარი ფაქტიურად ჩვენ ახლა დაგვანილი ყავს მინიმუმზე რაც შეიძლება. ეგრე გამოდის. ну, აქედან რაც შანსი ეგრეა. და ჩვენ არა გვაქვს ავიაცია, არ ყავს ფლოტი. ამას ემატება ის, რომ გავიგე, რომ დევნიან ოფიცრებს, რომლებიც იბრძვიან უკრაინაში. ну, ეს ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. მაგას უკვე არაფერი ეშველებ. ეს ამას მხოლოდ დრო უნდა, მეტი არაფერი, ამას რამდენიმე თაობის გამოზრდა უნდა. შემდეგ ერთი 30 წლის მერე შეიძლება მოვიდეს თაობა განახლებული, რომელიც უკვე ობიექტურად შეაფასებს ისტორიულ პროცესებს, რომელიც ახლა ამ დღევანდელი დღეისთვის მიდის და თავის სახელებს დააქმნის ყველაფერს. ერთი შეკითხვაც მაქვს თქვენთან. როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ოპერატიული თამაში დაიწყეს თქვენთან, აი მოქალაქეობის აღდგენის თუ გაუქმების შესახებ, თქვენ მოგთხოვეს თუ არა ქართული ენის ჩაბარება ამ ცინიკოსებმა? კი, ეს კანონი ეთქოს ფათაშვილის, ახლა რაც არ ხო, უნდა ჩააბაროთ ქართული ენა, რა თქმა უნდა. კანონი ხართ თუ რა? ვერ გავიგე. რომელი ნორმა ეთქოს? ირანელი ხართ, არაბი ხართ, არანატურალიზირებული? არა, კანონი არ განსაზღვრავს სამწუხაროდ ქართული წარმოშობის ახალ თუ ირანული თუ სხვა.
უნდა ჩააბაროს ქვეყანა, კანონი თეთრი არის. ხო, სხვათა შორის, როდესაც მაკანონს იღებდნენ ბატონო გოჩა, მაშინ მქონდა მაგის საშუალება დავსწრებოდი ამ პროცესს პარლამენტში. სურაბიშვილიც იქ იყო და ასე შემდეგ ბევრი იყვნენ, მაშინ ერთად იყვნენ. აი მაპატიე, ბატონო დავით, ერთი მაპატიე დავამატებ ამას. მე ხლა ჩემი კომპანია მაქვს 2013 წლიდან. მე ხლა სხვა კომპანიასთან ერთად მუშაობდი. და მე ხლა ველოდებოდი ამ კანონს ხარს უჭერდი სხვათაშორის სხვათა მაშინ ქალბატონ პრეზიდენტს, ეხნო მაშინ დეპუტატი იყო ხარსები, მაგ კანონის მიღებაში, რომ ასეთ მდგომარეობაში არის 2 მილიონი ემიგრანტი. ანუ საქართველოს სამშობლო რატო უნდა დაკარგოს? ხო, ჩვენ მუშაობთ აქ, მშობლობა არ აქვს, გასაკეთებ მრეცხავად მუშაობ მომლელაც თუ ადვოკატი ხარ თუ რაღაც პოლიტიკოსი. ყველა ადამიანი 90% საქართველოს სამშობლო ადამიანი ეხმარება საკუთარ ოჯახს და უწევს აქ აქაური წესებით რო იმ იცხოვროს. მშობლობა არ აქვს, საფრანგეთი, ამერიკა არის თუ რუსეთია თუ რუსეთია. შესაბამისად ამ ადამიანები ვინც არიან გაწამოსულები, რატო უნდა დაკარგონ სამშობლო? ეგ კანონი იყო კარგი. უნდა სამშობლოს უნდა შეუნარჩუნდეს მოქალაქეობა ყველა საქართველოს მოქალაქეს. და მაგას ველოდებოდი მაგის მიღებას. და მაგითო მე გავიადილე, ასე ვთქვათ, მე მივიღე მხოლოდ ამერიკის მოქალაქეობა, იმიტომ რომ საქმე მოითხოვა. მესმის თქვენი, მაგრამ თქვენ არ იცით იქ რა მოხდა მაგ კანონის, ეგრეთ წოდებული კანონის მიღების პროცესში, იმიტომ რომ ეს გაკეთდა დახურულ კარს მიღმა. პარლამენტში უშიშროებამ გააკეთა მოხსენება, დაიხურა შეხვედრა. ვესწრებოდით, მაშინ კიდე მიშვებდნენ პარლამენტში, მერე უკვე თქვენს რო ამის დაშვება არ შეიძლებაო პარლამენტში, გამოვიდა გომელაური იყო უშიშროების მინისტრი და დაიწყო ბოდიალი. ესე იგი, თქვენ წარმოიდგინეთ, იცით რისი ეშინოდათ? უშვებდნენ ირანიდან, განსაკუთრებით ირანიდან მოქალაქეებს, ირანის მოქალაქეებს და უშიშროება დებდა, რომ ამ მოქალაქეების გადამოწმების არანაირი რესურსი არ ქონდათ, ვინ შემოდიოდა ქვეყანაში რა. და ეს ვერ დამალა გომელაურმა, იმიტომ რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში მიდიოდა დიალოგი და მაშინ სხვათაშორის ზურაბიშვილი ძალიან ბედნიერად იქცეოდა ქართულ ოცნებასთან. მე საერთოდ არავარ ვინმეს გინების მომხრე, არავარ ვინმეს ლანძღვის და კრიტიკის მომხრე, მაგრამ როდესაც ადამიანი ერთ წუთს სხვა აზრის არის და მეორე წუთში არიზიარებს იმ პასუხისმგებლობას რა, რაც შედეგის დადგა პარლამენტარი რო ხარ და რო ხარ მითუმეტეს პრეზიდენტი, შენ უნდა გქონდეს იმხელა ჭვრეტა შენ საზოგადოებაში, რომ იცოდე, რომ ნატურალიზაციის წესით ყოფი ქართველი, რომელიც არის დაბადებული დედით, მამით, წლების მანძილზე დაცხოვრებია შენს ტერიტორიაზე, მითუმეტეს ღვაწლი აქვს შენი სახელმწიფოსთვის, შენ იმას ასეთი შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო და არ უნდა უთხრა წადი და ქართული ენა ჩააბარე. თვითონ არ იცის ქართული ენა. პირდაპირ გეტყვით, აგერ მაგის მაგან, აი მე საფრანგეთში ვცხოვრობ, აღიარებული პოლიტიკური დევნილი ვარ, ხო? მე ჩამაბარებია ფრანგული ენის გამოცდები, მანამდე სათანადო დონეზე არავედი აქ და მე უფრო კარგად ვიცი ფრანგული ენა, ვიდრე სალომე ზურაბიშვილმა ჩვენი მშობლიური ენა იცის ქართული. და მისი გადაწყვეტილება მე მაგალითად მიკვირს იმ ჯგუფის, რომელიც თქვათ სალომე ზურაბიშვილთან იმყოფება ამ წუთას, იმიტომ რომ მე ვიცი იქ არის დავით თევზაძე, ძალიან სერიოზული სამხედრო, ძალიან სერიოზული ხედვის ადამიანი, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცას გოჩა ვედრიაკოვი არ მოსწონს, ვიღაცას დავით თევზაძე არ მოსწონს. სახელმწიფოებრივი ხედვით მას შეუძლია ყველაფერი ეს დაინახოს. там ჯერა რომ ამ ყველაფერს უყურებს. ალბათ უნდა როდესაც მოხდა ესეთი დესტრუქცია, ხო, რატო ბრუტალურად არ ერევა სალომე ზურაბიშვილი ამ ყველაფერში და რატო არ აჩერებს ამ ხელა დესტრუქციის პროცესს? მე მაგალითად ეს ძალიან მიკვირს, არ დაგიმალავთ ამას და იქ ეხლა იქ თვითონ პარლამენტში დახურულ სხდომაზე იქ ისეთი მარაზმი ხდებოდა. აი იცით როგორი მარაზმი ხდებოდა? როგორც თევზაძემ წარმოადგინა უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით ხედვა, ამას დაესტრო სესიაშვილი და მოიყვანეს ვიღაცა ქალი, რომელმაც ისეთი, როგორ გითხრათ, ისეთი დამამცირებელი შეკითხვები დაუსვა მაშინ თევზაძეს, ხო? მე მის მაგივრად შემწყვა და სურვილი მქონდა დამეტოვებია დარბაზი რა. სურვილი ვაქხანალია არის. არაკომპეტენტურობის უმაღლესი ზღვარი, ხალხი მოსულია იმისთვის, რა წაიღოს მხოლოდ პირადი საკუთრებისთვის,
მოვიდნენ კალოშით და სასახლეები უდგათ რაღაცა იზორიას სახში, აი მარტივად გეტყვით რა. აი ხა გერმანიაში არის ჩვენი ელჩი, საქართველოს ელჩი, იზორიას სახში უბრალო კარის ჭანჭიკი $500-დან იწება და ზევით. ბიჭო, ამას ხო უბრალო საზოგადოება იხდის ასეთ გელტაციაობას? ესეთ ღალატს ხო უბრალო საზოგადოება უძლებს, ბატონო გოჩა? აი თქვენი დიახ, ძანე. ბრძანე, როგორ ვიგადრებთ, გისმენთ? ეხლა ეს სამწუხაროდ ეხლა რაც ხდება ეხლა საქართველოს პარლამენტში, ეს ოპოზიციის ბრალიც არის და ჩვენ ფაქტიურად არ აქვს პოლიტიკური სპექტრი. მოდი ჯერ ცდილობ უკან დაუბრუნდეთ, როცა მოქალაქეობას რაც ეხება და გომელაურმა მაშინ სწორად თქვა, რომ ვერ ამოწმებს და უნდა შემოწმდეს, მაგრამ ეს იმას კი არ მიუთითებს, რომ ჩვენ უნდა ჩვენ მაგარი ყავს თუ ცუდი თუ როგორი შრუება ან სუსაფრთხოები სამსახურები, ჩვენ არა გვაგვაჩნია სამსახურების სისტემა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ. ანუ ჩვენ არა გვაქვს სადაზვერო სისტემა, სადაზვერო საზოგადოება საქართველოში არ არსებობს. არსებობს სტრუქტურები, არსებობს რაღაცა მართველები, რაღაცას აკეთებენ ვითომ, მაგრამ შედეგი რა არის? შედეგი არის ნული. რატომ არის ნული? იმიტომ რომ მუშაობენ არიციან მუშაობა. მოდი ამას დავარქვათ პირდაპირ თავის სახელი. ტელეფონის მოსმენა, YouTube-ის პოსტების წაკითხვა, ეს არ არის. ესაც არის, კი, ღია წარუების მეშვეობიდან. მე ახლახანში სადოქტორო მიწოდო დამეცვა სამხედრო უნივერსიტეტში 2012-ში. მე ფინანსები ვეღარ გავიცი. პულირება ძალიან დიდი. მაგრამ დავა ფაქტიურად დასრულებული უნდა შევისწავლე სისტემა როგორ მუშაობს დასავლეთში. საერთოდ აქაც იქა ეს ღია არის, ეს არის განსაკუთრებული საიდუმლო. და ჩვენ გვჭირდება იგივე სისტემის ჩამოყალიბება. მართვისა და კონტროლის სისტემა. კრიზისული სიტუაციების მართვის სისტემა. როგორც სახელმწიფო დონეზე, ასევე უწყებების დონეზე, ასევე ქალაქების და სოფლების დონეზე. ეს არის რეფორმები კი არ არის საჭირო. რეფორმას უკეთებ რაღაცას, რაც გაქვს და რაღაცა უნდა შეცვალო. და რაც არა გაქვს, ის უნდა დაინერგოს. და რაც კარგია, იმის მაგივრად რო აქედან წამოიღონ, თუნდაც მან საფრანგეთი და სპინვალე დაწყობილი სისტემა. ეს რო აიღო და უბრალოდ უარგო შენ ქვეყანას და დანერგო, ისე როგორც ჩვენ გავაკეთეთ მაშინ სამაპირო დაცვის მიმართულებით მესაზღვრეებში. ეს არ გააკეთეს. ვერ გააკეთეს, ან ცოდნა არა, ან არავის არ სჭირდება, რომ ეს გააკეთოს. ეხლა როდესაც შენ მთელი ჯაშუშების ბუდი არის ქართულ პოლიტიკურ სპექტრში, აი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, ზოგი ინიციატივით, ზოგი ფულით, ზოგი სხვა რაიმე დაინტერესებს, ზოგი უბრალოდ სასარგებლო იდიოტებით სავსე, აი ეს კონგლომერატი როზის 80% მე ახლა შეურაცხყოფად არ მიიღოს, მაგრამ არავინ, მაგრამ ეს ასლი არის, ფაქტი არის. არ ვითარდება არაფერი, ხო? ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია, ჩვენ სისტემა არ გაგვაჩნია. მნიშვნელობა არ აქვს შემოვა. კაი, შემოვიდა გერმანიიდან ადამიანი. კაი საბუთებით იქ ცხოვრობდა იქ ის ამერე რა, მაგით რა, რა შეუმოწმოს იმას? ვერაფერი, ანუ ჩვენ სისტემა არ აქვს. ვერ ხედავთ ჩვენ, აი როგორც მაგალითად ისრაელსა აკაცობილი. ხო, აი უკაცრავად სანამ საუბარს გააგრძელებთ, მაგაში ვერ დაგეთანხმებათ, მაგალითად საქართველოს უშიშროების მინისტრის მოადგილე ბატონი ბატიაშვილი, იმიტომ მაგან გააკეთა განცხადება. ხა პერსონალურად არა, მაგრამ ფაქტია რა, ეს ხო ოფიციალური განცხადებებია რა. თვითონ თუ აქვს უფლება რომელი ხის ძირს მოუშარდავდი ის გადაეღოთ, მე ხომ აქ იმის უფლება რომ შეფასება გავაკეთო საჯარო სივრცეში რაც იდება. იმან განაცხადა ოფიციალურად, რომ ჩვენო ყველა აგენტი ვიციო ვინ არისო, მაგრამ აგენტისო დაჭერა საქართველოს უშიშროების სამსახურის პრიორიტეტი არ არისო, ჩვენო კონცერტებს არ ვგამთ. ეს არის მისი განცხადება, მე ვციტირებ. ანუ გამოდის რა, შენს ქვეყანაში შემოსული დესტრუქტანტის საზოგადოების ძირგამომთხრელი პერსონის დაკავება თურმე არ ყოფილა საქართველოს სპეციალური სამსახურების საბრძოლო ალგორითმი. გესმით თქვენ რა შეასაუბარი?
საქმე რა შეიძლება უნდა ეს მიუთითებს იმაზე რომ ჩვენ ვაი კიდე გავიმეორე ჩვენ არ გვყავს არანაირი უშრუება ტელეფონის მოსმენა და პოსტების საკითხი თუ დაიმეებით თუ აკეთებენ აღმოჩენებს მაშინისაც უნდა იცოდნენ რომ სპეციალური სამსახურები არ დახარჯავენ მილიონებს აგენტის მომზადებაში რომ საქართველოსში გაუშვან როცა ყველაფერი დევს ზემოთ და საძებნი არაფერი არ არის და და უხადონ თვითონ პირადი ინიციატივის საფუძველზე გაღიდია ყველაზე რა პრობლემა მე ეს ხდებოდა ეს ხდებოდა მაგის ახლა გეტყვით აი მაგალითად ავიღოთ პოლიტიკური შპიონაჟი პოლიტიკური შპიონაჟი რა პოლიტიკური მისწრაფებების პოლიტიკური მიზნების გამჟღავნება უცხო სახელმწიფოს ვთქვათ არასასურველი სახელმწიფოს ან დინამეგობრული სახელმწიფოს ხელმძღვანელობას უაცნო რასაპირე. ნებისმიერი პოლიტიკური გადაწყვეტილებები რაღაცა უნდა იყოს დაფარული, რომელიც ქვეყნის ინტერესებში შედის. ამ დროს პარტიები ჩამოვლენ, გინდა ბრიუსელში, გინდა ვაშინგტონში დაეწყობიან ქათმებივით და დაიწერენ კაკას ყველაფერზე, რაც იციან და რაც არ იციან. განსაკუთრებით ერთმანეთის საწინააღმდეგო. და ამ შემთხვევაში ეს არის მეტი კი არაფერი, აი რა დუნა მანდ ახლა აგენტების სკოლა და იმ სკოლა როცა აგერ თვითონ მორბიან და თვითონ აალაგებენ ყველაფერს. ხო? დაზვერვის საფრთხეები, საფრთხეებზე არის ეს აქცენტი რა თქვენ თქვით, მე ასე გავიგე, ასეც არის. ხო, ნუ არ არსებობს ქვეყანაში რეალურად არც კონტრდაზვერვის სამსახური, არც საგარეო დაზვერვის სამსახური. აი პატარა მაგალითს გეტყვით, ახლა მაგალითად რითი არის დაკავებული საგარეო დაზვერვის სამსახური. მე მაგ შეხება რა, უბრალოდ მქონდა შეხება და ვიცი ორგანიზაციის წესით. ფულს იხდი და ჯერ პარლამენტში გააკეთეს ესეთი აქტი ბიუჯეტის გასწვრთნის. ეს მთავარი რაღაცაა, იმიტომ ფული თუ არ არის, არაფერი არ არის. ამათი გადმოსახედიდან და ინაშვილმა, თარხალ მოურავმა ხელი მოუწერა ამ ყველაფერზე, რომ საჭიროა გვყავდეს საგარეო დაზვერვის მაღალ დაფინანსე 10 მილიონით გაუზარდეს ბიუჯეტი. ესე იგი, დასაკეთებდნენ, იცი? ეძებდნენ ჩვენ გაჭირვებულ, გასაცოდავებულ მოქალაქეებს ევროპის ქვეყნებში. რელიგიურ საზოგადოებებში. და აი ესეთ ადამიანებს უხდიდნენ 50 ევროს, ძირითადად ნარკომანებს რა და ამ ბებიებს რა გამწარებულ ქალებს, რომ რამენაირად ინფორმაცია ვიღაზე მოეტანათ და ვიღაცას დახვედროდნენ და იქ რაღაცა დაეკივრათ. ხვენი ამას რო ვლაპარაკობ, ეს ხო ჩემი სამშობლოა, მაგრამ უფრო მეტად რა მცხვენია, იცი? ამისმა არ თქმა, ამისმა არ ლაპარაკმა, რეალობის საჯაროდ არ გამოტანა და საზოგადოებაზე სწორი ინფორმაციის არ მიწოდება მიუყვანა ჩვენ ამ უბედურებამდე. ბატონო დავით, ახლა ეს თქვენ არ უნდა გიკვირდეთ, იმიტომ რომ მე ახლა სხვანაირად დავსვამდი, ამ სხვანაირად მიუძღვიარდი. ახლა ის თანამშრომლები თუ აკეთებდნენ, მაგას მე არ ვიცი აკეთებდნენ თუ არა, მაგრამ აბსოლუტურად თქვაც აკეთებდნენ, ხო? ისინი დამნაშავეები იმდენად არ არიან, ის იმათი ამოცანა არის, რასაც დაავალეს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ის შეასრულოს, ხო? და პოლიტიკური ხელმძღვანელობა თუ იმაზე მეც ვერ ხაჩავს, რაც ეგ არის, რაც თქვენ გძანეთ, იმისი ბრალი ეგ არ არის, სამიგეთ? ანუ უბრალოდ რასა ეგივე იყო მაგალითად შეგახსენებთ 2004 წელს სამხედრო დაზვერვის დეპარტამენტს, აგენტურული დაზვერვის დეპარტამენტს დაევალა კონტრაბანდის სიგარეტის კონტრაბანდის ძებნა ზუგდიდში. რომელ წელს? 2004-ში. მაშინ ბატონი ირაკლი ოქუაშვილი იყო მინისტრი. მისი დავალება იყო აღეკვეთა სამხედრო დაზვერვას სიგარეტის კონტრაბანდა. და მე გეტყვით, გინდათ მაგრამ ხო დაიწყეთ, მე მაგის გაგრძელებას გეტყვით. გაგრძელება აღარ ვიცი, აღარ საინტერესოა. ახალი თაობის ოფიცერი ვარ ვიდრე თქვენ. თქვენ იქეთ მე აქეთ ვიცი. გაგრძელება მოყვა ასეთი, რომ ეს ბიზნესი გადმოიბარა ჯუმბერ იზორიამ და მშვენივრად მდიდრდებოდნენ მაგასთან ერთად პლუს ბენზინის ბიზნესის დაფხაზეთიდან. ახლა იცით რა არის? მართლა ვწუხარ ამ ყველაფერზე, რომ ნუ ამას ირონიულად ლაპარაკობ, იმიტომ რომ ამას სერიოზულად ვერ შევხედავ. იმიტომ რომ როდესაც სამხედრო დაზვერვა, როდესაც
პოლიტიკური რგოლია, თავდაცვის სამინისტროს სანათესაო კლანი ასეთ პირადულ მახინაციებშია ჩართული. ყველაზე მეტად იგრძნობა უცხო ქვეყნის მოწყვლადი მუშაობა ჩვენ სახელმწიფოში. ვის გინდა ეს დააბრალოს? შენი სისხლი, შენი ხორცი, შენი გვარის ადამიანი ჩადის ამას და ვერავის ვერ გაუბრაზდები, იმიტომ რომ შენ ახარ იდიოტი, ქვისკენ პირი მიქნია. ამას შენი საზოგადოება უშვებს, ამას არა აქვს შეწინააღმდეგება. იცით რა არის? აი თქვენ ახსენეთ საფრანგეთი რა. აბამედი და გაბედი აქ სახელმწიფოს წარმომადგენელმა. აი თუნდაც რამე პატარა ნეპოტისტური უმსგავსობა. შეიძლება მეორე დღეს თავზე და გამხონ ყველაფერი რა. მე გავხდი მოწმე, როგორ შეაგდეს TV-ს ზვინი პრეფექტურაში. მე ამის მოწმე გავხდი. და ამას აკეთებენ, იცით როგორ? როგორი ადამიანები აკეთებენ ამას, იცით? საერთოდ რო ერთმანეთს არ იცნობენ, მათ გათავისებული აქვს ერთი რაღაცა, თუ დღეს ამაზე არ ექნებათ პროტესტი, ხვალდაზე შეიძლება ამას მოყოს უფრო დიდი გაღრწინება. და სახელმწიფო, რომელიც ზრდის თავის მოქალაქეს, თუნდაც იმ სასწავლო მერხიდან, რომელიც ასწავლის მას რა არის სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი, ის აზრში არ უშვებს ისეთ დესტრუქციულ უბედურებას, რაც სახელმწიფოს გადააგვარებს. ამიტომ გამოძახილი თითო მოქალაქესა აქ პროტესტის ნიშნად და არა რაღაცა დადგმული სცენები. ახლა რომ ჩვენ ბევრი გვინახია, ბევრსაც ვიხილავთ წინა საარჩევნოდ, ახლა რომ დაიდგმება და იმუშავებს ის ფული, სასუქივით რო იმუშავებს, რო დაუყრიან მოქალაქეებს, ზოგს რო კარტოფილებში ხდიან პრეზიდენტს და ზოგს რო წითელ ლობიოში რო ხდიან პრეზიდენტებს. ბატონო დავით, ყველაზე დამამცირებელი უნდა იყოს თვითონ იმ პოლიტიკოსის, რომ ის კარტოფილი 5 კილო კარტოფილზე მეტი რო არის თვითონაც. ეს საშინელებაა. მე არ ვიცი თქვენ რა თამაშაში გაგიუქმეს საქართველოს მოქალაქეობა. ჩემიც შეუძლია წაიყონ აქედან, მიუმართავ საქართველოს პრეზიდენტსაც, მიუმართავ იმას, რა ქვია, ვინს აკეთებს ამ სიმახინჯეებს, მე არც ვიცი ვის მიმართო, მაგრამ დააფურთხეთ ჩემ პასპორტს და მიიკარით უკან გავაზე. იმ ქვეყანაში, სადაც გოჩა ვეტრიაკოვს არა აქვს უფლება იყოს საქართველოს მოქალაქე, მე არა მაქვს სურვილი თქვენთან რაიმე კავშირი მქონდეს. მე ისედაც საქართველოს მოქალაქე ვარ. მამა ჩემი საფლავი მაქ არის, ჩემი ნათესავები დაღუპული არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის. მე ვეტერანი ვარ იმ ბრძოლის, რომელიც 2008 წელს ჩაიდინეთ, თუ მოხდა, როგორც გინდათ ისე დაარქვითა. მე ამ გრძნობებს ბატონო დავით, ჩვენ ვართ იმ საქართველოს მოქალაქეები, რომელზეც ოცნებობდა ალბათ მერაბ კოსტავა, ზრიად გამსახურდია ჩვენი სამაფო გმირები, მისაბაძი ადამიანები. სიცი გოჩა, ამ ყველაფერზე მათ თავი გადადეს და უანგარო ქვეყანას ემსახურეს, უანგარო. მიჭირს, მეთქი რატო ვიმეორებ ამ ყველაფერს, იცი? ჩემი მამა პირველი ჯგუფის ინვალიდი კაცი იყო. ინვალიდი კაცი იყო, ხო, არიან, ფეხით კიოდა და იცით რისი გულისთვის დაიჭირა საბჭოთა კაგებემ მაშინ, როდესაც საქართველოში იმძლავრა ეროვნულმა მოძრაობამ? ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გულისთვის, იმიტომ რომ მეგობრობდა გამსახურდიასთან, კოსტავასთან და კიტა ბუაჩიძის შავი წიგნის გავრცელების გულისთვის დაიჭირა კაგებემ და 3 წელიწად ნახევარი ციხეში ყავდა. და სამხედრო პოლიციაში მუშაობდა ბოლოს მისი დამჭერი და იმან მე გამომიშვა სამსახური და ხა. იცით რა არის? ძალიან ბევრი შედარება შეიძლება გავაკეთოთ. და ძალიან ბევრი ლუსტრაცია ვიძახით. ჩვენ თუ საზოგადოებრივ დონეზე არ გავზრდით თვითონ მოქალაქეების ცნობიერება, ვერანაირი პოლიტიკური ორგანიზაცია ამ ქვეყანას ვერ უშველის. ვერანაირი სისტემა ვერ შეიქმნება. იმიტომ ამას ახლა თავს უფლებას ვაძლევ ვილაპარაკო. იმიტომ ვაძლევ, რომ მე გავხდი მოწმე იმისი, თუ რას ნიშნავს აწყობილ სახელმწიფოში ცხოვრება და ვარ მოწმე იმისი დაწყებული 90-იანებიდან, დამთავრებული 2019 წლამდე, სანამ წამოვედი საქართველოსდან, იმ პროცესების მომსწრევა და მტკივა და არ მინდა ეს ასე რო იყოს. კულტურული ერი ვართ, განათლებული ერი ვართ, ღირსეული ერი ვართ, ისტორიის მქონე ერი ვართ და ასეთი ნიველირება ჩვენი სამშობლოსი გულს მტკენს ძალიან რა, მანადგურებს. აი მხოლოდ იცით რა არის? აი თქვენ სვართალი ეგრი არის, ბატონო დავით. აი ყველა ქართველ ადამიანს ამადგურებს, ვინც მშობლობა არ აქვს, ვინც სად არის და რა არის. ვისაც უყვარს სამშობლო, ყველა ასე გზნავს. მაგრამ აქ ჩვენ პრობლემა გვაქვს ასევე იმაში, რომ ჩვენმა ხელისუფალმა
მნიშვნელობა არ აქვს ეს ვინ იყო. მე ნუ დავიწყოთ ახლა ბოლო სიცილის მანძილზე მაინც. მათ არ იციან საკუთარი სამშობლო, არ იცნობენ საკუთარ სამშობლოს. არ იციან საკუთარი ხალხი, არ იციან საკუთარი კუთხე კონტროლები, არ იციან ვინ რიცის, რიც სუნთქავს. ანუ ვერ გზნობენ სამშობლოს. მათ არასოდეს არ პირიოდოთ, მათ არ ინტერესებს მხოლოდ თავისი პირადი საკითხები მოეგვარებინათ. ხო? ეს ფაქტიურად ჩვენ 30 წელი დავხარჯეთ არაფერში, მარტო იმაში, რომ გაგვეგო ვინ იქნებოდა ვაჟაკი ამ იმაში, რა ქვია. ნუ დავარქვათ ამას სტაია, როგორ არის, ხროვა თუ შეკრება თუ რაც უნდა ის დაარქვით. და დღემდე ვცდილობთ ვიპოვოთ ისევ ახალი ვაჟაკი. მე მანამდე იყო მხსნელი სააკაშვილი, მე მხსნელი გახდა ივანიშვილი, მე კიდევ ვეძებთ ვიღაცა, აბა ვინ არა, ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ანუ საქართველოს მოქალაქეებმა ყველა ერთად უნდა შეგვნა. ჯერ წარმოიდგინე, აიყვანეთ ნებისმიერი ადამიანი, რომ დაელაპარაკეთ და ხითხეთ, აი შენ რო გახდი მაგალითად ქალაქის მერი, რას გააკეთებ? მას აზრი არ აქვს. არ უფიქრია ამას, იმიტომ რომ არ არის მაგისთვის მომზადებული, არც თავისთავად ამზადებს. მე ერთადერთი რა არის, იცით? აი ყველა იჭერს შორს. აი მაგალითად მე ეს არ მეხება. მე არა ვარ პოლიტიკური პარტიის წევრი, აი ვინც არის ივანი ფიქროს. მე ჩემი მაინც, მე ჩემი პრობლემები მაქვს. საქმე იმაშია, რომ ის პოლიტიკური პარტიის წევრი ვინ არიან? სულელები, დეგენერატები, კრიმინალები, ვინც ვინარი, ყველა მიდის იქა. რატო? იმიტომ რომ გამიძლებენ რაღაცა მოიპოვონ, რაღაც თანამდებობას. მათთვის ახლა თანამდებობაზე მოსვლა ეს ნიშნავს პირადი ცხოვრების გაუმჯობესებას. ხო? მეტი არაფერი, მაგით არიან დაინტერესებულები ახლა. ადამიანს რო საკუთარი ქალაქისთვის და საკუთარი ქვეყნისთვის გული შესწიოდეს, ის საკუთარ კაბინეტში ავეჯის სვლას და მანქანის გამოსვლას კი არ დაიწყებს, არა? პირველ რიგში დადებს გეგმას, როგორ გამოასწოროს თავისი სამსახური, როგორ გამოასწოროს თავისი უწება, თავისი ჩაბარებული ადგილი, რისთვისაც აირჩიეს. მაგას არავინ არაკეთებს, არავის აინტერესებს, იმიტომ რომ არც არავინ არ იცის. მოდით აქედან დავისვით. აი შეეკითხეთ, აი რა ეხლა ნებისმიერი პარტია შეეკითხეთ და ლოზუნგები და საბეგზელოების გარდა წინ არაფერს დაგიდეთ. და რო შეეკითხო აგერ ორიშვილის პატრონი თქვათ, ცირეწლოვანი აგერ ისა, სამუშაო არ არის, არაფერი არ არის, მასთან პირდები, მასთან რა უნდა გააკეთო? იმას რომ შემოსულოს ცხოვრება შემდეგ 5-10 წლის მანძილზე მაინც. მაგასაც ვერავინ ვერ გეტყვის. ყველა გეტყვის, რომ აი ჩვენ შევალთ დიდი დროშებით ევროკავშირში, ანე ან ზოგი ევროკავშირში, ზოგი ევრაზიის კავშირში, ზოგი რაღაცა 3+3 კავშირში და ასე შემდეგ. ეძებენ კავშირებს და პატრონებს. კი, და ეს არის ყველაზე საშიშო. ადამიანს არ გააჩნია არანაირი გეგმა, ხედვა, რაციე, რაი, არა, აბოლოს, არ აქვს ხენია, რაც შენი ახლობელი ადამიანი, შენი საქართველოს მოქალაქე, ქალბატონები, მანდილოსნები, უმეტესობა, მანდილოსნები ვიღაცის ოჯახში მოსამსახურებ მუშაობენ, რომ საქართველოს შეიმახოს. აი 20 წლის მანძილზე რამდენი მილიარდია გადარიცხული საქართველოში? როგორ დაიხარჯა საქართველოში? 100 ევრო შევიდა საქართველოში, აი თქვენი გადარიცხული 100 ევრო შევიდა, იმ 100 ევროდან 90 ევრო ისევ გავიდა საქართველოდან. რატო? იმიტომ რომ საქართველოში წარმოებები არ არის. ანუ შაქარი, ყველაფერი, ხახვი, რა ვიცი, კარტოფილიც კი ყველაფერი შემოვა, აი ყურძნის შემოტანაც კი დაიწეს უკვე აზერბაიჯანიდან. ეს როგორ შეიძლება? ესე იგი, გამოდის რომ შენ ჩვენი ემიგრანტი აჭმევს ევროპელ, თურქ, რუს, რა ვიცი, ყველა ქვეყნის ფერმერებს, ასე თქვა, წარმოებლებს და საქართველო ისე იქ არის, სადაც იყო. ერთადერთი რა ვითარდება ეს კერძო ბინების შენებლობა. მე რო ვიყავი მოწვეული 2019-ში ფორუმზე, აბრეშუმის ფორუმზე ვესწრებოდი მე მაშინ ოცნებამ რო დააკეთა. აი ფორუმი იყო, ბევრი დაახლოებით რაღაც ათასობით კომპანია ჩამოვიდა აბრეშუმის ფორუმზე უცხოეთიდან. მაგრამ პროექტებს რო ნახულობ, იქ არის სასტუმროს შენებლობა, ცხრასართულიანი კომპლექსების შენებლობა, ან რაღაცა ობიექტების პრივატიზაცია, ან ისა რა ქვია, რაღაცა განვითარება, მეტი არაფერი.
მაგრამ რეალური პროექტები არ იყო დადებული. არ იყო დადებული პორტის პროექტი, არ იყო მაგალითად კინიგზის გაუმჯობესების პროექტი, რომელიც ჩვენ არ გავაჩნია. არ არის არაფერი ინფრასტრუქტურული პროექტები საერთოდ არ ჩანდა, იმიტომ რომ არა ეს ამერიკელი კორპორაცია, ამერიკული კორპორაცია არ ჩამოვა მან დრო 3 მილიონი დოლარი დახარჯოს რაღაცა სახლის ასაშენებლად. გამორიცხულია მაგას არავის არ არის ეს მცირე ბიზნესია. ამერიკაში მაგალითად 5 მილიონ დოლარამდე რაც არის ბიზნესი, მცირე ბიზნესად ითვლება. ხოდა მაგაში ფულს არასოდეს არ ჩაფთ, არ ჩადებს. და სერიოზულს არაფერს არ არის არ თავაზობს. ანუ რა, მაგალითად ჩვენ რო ენერგეტიკა არ გვივარგა ეს ხო ფაქტი არის, რა უნდა შეიცვალოს, რა გეგმები არის. შეიძლება შესწავლილია, შეიძლება გაკეთებულია, ინფორმაცია არ არის. ენერგეტიკის სფეროში არ არის ინფორმაცია, ტრანსპორტის სფეროში არ არის ინფორმაცია, საჰაერო გადაზიდვები არ არსებობს. მარტო გავხდით პროვინცია, თქვათ ამ შემთხვევაში თურქული სახელმწიფოს პროვინცია საით არის ჩვენი აეროპორტი ახლა. რომელშიც პროვინციული აეროპორტი. იმის მაგივრად რომ ადამიანებმა გააკეთონ რეალური გეგმა, როგორ განავითარონ ავიაცია. ავიაციაზე მოდის ახლა საკმაოდ დაახლოებით 20% მაინც გადაზიდვებისა უკვე ICAI-ია, თუ არ ვცდები. აგე აზერბაიჯანში მგონი 300,000-ზე მეტი ტონა შეტანილია ავია გადაზიდვები და საქართველოში 20,000-ზე მეტი არც არის. აი წარმოიდგინეთ რა ხელა შვაობა არის. მეორე პორტები აიღეთ. პორტებზე მე პორტის პროექტზე რომ მუშაობდი, ჯერ კიდევ 2006-ში ფოჩი რომ დააშენებულიყო. ის პროექტი ფაქტიურად მიგდებული არის. გააესა, გაყიდეს, გაანეიტრალებს ასე თქვა, ასე რომ თქვა. ფოტოსახანები დრას გვეტყვით, ვის მფლობელობაში ამ წუთას, ვის ინტერესები არის იქ? გეტყვით, ფოტოს პორტი გაყიდული იყო თუ არ ცდები მაერსკზე. მაგრამ მაერსკს საკონტეინერო გადაზიდვების მეტი არაფერი აინტერესებს. მას ეს მისია არის და პორტიც კიდე ახლა ისეთი პორტი არ არის ფოთის პორტი, რომ იქ სერიოზული ხომალდები ან გემები შევიდნენ. იმ სერიოზული მეხელებობაში მაღალი ტონაჟის. შესაბამისად მათ ეს არ აინტერესებს იმას, ნუ როგორც არ უნდა ახლა იწვალონ, იმაზე მეც ვერ გააკეთებენ რაცა. შესაბამისად მოითხოვს ახალი პორტის აშენება. საზოგადოებას აინტერესებს ძირითადად საზღვაო მიმართულებაზე ორი რამე ხანაკლი სპორტთან დაკავშირებით ადახილი ეგრეთ წოდებული სკანდალია ხაზარაძის. თქვენ როგორ გგონი, აი პირველ რიგში მაინტერესებს მე პირადად ის ობიექტები, სამხედრო ობიექტები, რომელიც სანამ გაუქმდებოდა საქართველოს საზღვაო ძალები, იყო თქვენ დაქვემდებარებაში, როგორც არის დღეს ადარის ეს ობიექტები? ყველაფერი გაყიდულია მოზე და გადაცემულია კერძო კომპანიას, ეს სააკაშვილოს დროს. როგორ გაყიდულია ხო? კი. და რა ვიცი, თქვენ გედავებიან იმას უცხო ქვეყნის სამხედრო ძალებთან რაღაცა თვითონ სამხედრო ობიექტები გაყიდეთ? ადამიანებმა ვინცეს გააკეთა მაშინ, მაშინ ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრები იყვნენ, მათ წარადგინეს ინიციერ. საერთოდ ფოთის რეგიონში, ბათუმში, ცეფი სანაპირო თლიანად ეს იყო საბჭოთა კავშირიდან რო დარჩა სახელმწიფო სასაზღრო ან თავდაცვის სამინისტროს უწყების ქვეშ. და მე ეს რო განვითარე, რაღაც ობიექტები არისო საჭირო, ეგ მეტიც იყოს და ეს უნდა განვითარდეს ქვესპირეთი, პატარა ქვეყანა ვარ, საბჭოთა კავშირი აღარაა, თქვა. მაგრამ საზღვაო ძალების ტერიტორიები და ის სადაც უნდა იყოს, თქვა, ეს ყველაფერი რო აიღო, აიღეს და გაყიდეს და გადააბარეს, თქვა. მთელი მიზანი საზღვაო ძალების გაუქმებისა იყო ეგ, მეტი არაფერი. ტოტალური მიზანი. ხო, ტოტალური და ე მაგაზე მიდიოდა მუშაობა ენი ხანი. და ვიღაცამ რო თქვაც, რომ ამერიკელებმა მოითხოვეს, ეს აპრებს უყვებიან მან. ამერიკელებმა მოითხოვეს, რომ ეს არის ტყუილი. საერთოდ ტყუილი. მაგი არასოდეს ამერიკელებს არ მოითხოვია. არც ნატოს წევრებს მოითხოვია. და პირიქით, რა ნატოს რეკომენდაციები მე მაშინაც მოვიდა ოქტობერის დროს. თუ აღარ მახსოვს ვინ იქნებოდა უკვე მინისტრი მაშინ ახალი არ უცანასულიყავი და მეც ასლი მომივიდა და მე ასლი გადაუგზავნე მე 2012-ში და 2013-ში თავდაცვის სამინისტროს. იქ ეწერა ყველაფერი რა როგორ უნდა ყოფილიყო და არავის არ გაუქმებაზე ლაპარაკი არც რო საერთოდ. ანაკლი სპორტთან დაკავშირებით რას გვეტყოდი, თქვენი პროფესიული ხედვა რა არის, რა ეს მაგალითად
სიზიფეს ქვა დღევანდელი ხელისუფლებისთვის და ხაზარაძის ინტერესები რა იყო დაახლოებით ამაში, თქვენი პერსპექტიული ხედვა ამაში რა. საქმე გეტყვით საიდან დაიწყო. 2013 წელს მე გამოუგზავნე აქედან ამერიკიდან მაშინ პრემიერ მინისტრ ივანიშვილს ზღვისპირეთის განვითარების ხედვა საქართველოს ფოთის რეგიონს. იქ იყო აღწერილი თუ რაპორტები უნდა ყოფილიყო. ეს მეტი არ მოვიფიქრე, სპეციალისტებთან ერთად გავაკეთეთ ფოთში. ფოთიდან გაკეთებული იყო, იქ ანაკლიის პორტიც იყო, იქ ფოთის ახალი პორტი, ანუ კოლხეთის პროექტი იყო, მე რომელზეც მუშაობდი. არსებობს ასევე სუფსის პორტის პროექტი, ცნობილი პროექტი არის ესა. და ასევე ბათუმის განვითარების პროექტი. ეს ყველაფერი გაწერილი იყო და დასაბუთებული, რატომ იყო საჭირო? ეს გეუბნებით 2013 წელს. და იქ იყო მითითებული, რომ ეს კრიზისი ახლოვდებოდა, მითითებული იყო, გაიზრდებოდა ტვირთბრუნვა, აუცილებლად გაიზრდებოდა და ყველაზე სუსტი რგოლი ამ ეხლა წოდებულ, ეგრეთ წოდებულ ეხლანდელ, როგორც ცნობილია, შუადერეფანს რო ეძახიან ახლა, ამიტომ ყველაზე სუსტი რგოლი იყო საქართველოს. იმიტომ რომ რკინიგზა არ იყო საკმაო დონეზე, როგორია ახლა სენაკიდან თუ არ ვწერი ფოთამდე 40 კმ/სთ მძლავს მოძრაობს მატარებელი. აი მას იმა რო არ გადატრიალდეს, ან რამე არ მოუვიდეს. ოშმარი ეხლა არ ვიცი შეიძლება გააკეთოს რამეში ასულს რა, მაგრამ ნუ მეგეუნეთ მაშინ. გზაში ჩერდება მატარებლები და ისეთი პრობლემები აქვს ისეთ პირველი კლასის მატარებლებს, რომ ორსართულიანი კიბეები უნდათ რო მგზავრები ჩამოიყვანონ, ზის ფაქტი ამას მე არ ვიგონებაც. ეხლა ნუ აი სამაგეთეთ მაშინვე იყო ეს პრობლემა, მაგრამ ამას ემატება კიდე საავტომობილო. ეხლა ავტობანი შენდება, კარგი არის, მშვენიერია, ძალიან კარგია. მაგრამ შენ კომერციული შე რო გინდა 100 მილიონი ტვირთი გაატარო, აბა დათვალე ერთი 100 მილიონი ტონა ტვირთის გატარება წინდა უკა. როგორი გზები გინდა და სად უნდა დააყენო ტრეილერები, უნდა იდგნენ ესე იგი, წვი აი ერთმანეთზე მიბმულები ფოთიდან იმამდე, წითელ ხიდან, ეგრე გამოს, ხო? აი მაგზებს. მაგრამ გზები არის გასაკეთებელი ასევე. ანუ ეს ყველა კომპლექსური იყო საერთოდ. სტრატეგია კომუნიკაციები კი მე ეს აუცილებელი არის გასაკეთებელი. ცალკე უნდა გაკეთოს კომერციული ხაზი. ეხლა როგორია თქვენ მოძრაობთ თქვენ ოჯახთან ერთად მანქანი თქვათ იგი ხარ დასასვენებლად ბათუმში, ფოთში ან სოხუმში ან სადღეისარა და ამ დროს ტრეილერები არიან გაჩერებული და ეს საშინელება არის. უბედურება ხდება მაგ დროს, ეგ კიდე რისკის ფაქტორი ცალკე ასაწონია. აი ეს მაშინ გამოუგზა, აი მაშინ დაიწყო ეგ ანაკლიის პროექტის. ანაკლიის სამხედრო ინტერესი არისო? არა. არა, არა, არავითარი სამხედრო ის არისო. მანდ ეს სუფთა კომერციული არის. მანდ როგორც ჩრალი ტვირთი, ასევე თხევადი ტვირთი, ასევე მომავალში შეიძლება ჩადებული, მაშინ ჩადებული უნდა ყოფილიყო ისა გაზის დაპარებაც. გაზი ეს ირანის პრობლემა დაალაგდება ადრე თუ მალე. და ირანს აქვს უზარმაზარი გაზის საბადო ასევე თურქმენეთს და იმათ უნდა გზა რომ გაიტანონ ევროპაში. ხო და შესაბამისი გზა, ერთადერთი გზა ყველაზე მოკლესი რომელიც კასპიიდან მოდის, ეს არის საქართველო. და გაზი ვერ გავა საქართველოს. ასევე თქვა თხევადი გაზის გარდაქმნა, თქვა ამ ტექნოლოგიების შემოტანა სინასის ტექნოლოგია. ბევრი რაღაცა იყო, ნუ რომელსაც შეიძლება იმუშაო. მე ახლა გეუბნებით ვიტყვიან ხმამაღლა ის ტექნოლოგიები რაც შეიძლება შემოტანილი იქნას მაგ მიმართულებას. ანაკლია სუფთა სამხედრო პირა, სუფთა სამოქალაქო კომერციული პროექტი იყო, რომელსაც არის საჭიროებოდა არავითარ შემთხვევაში არც ჩინური და არც ამერიკული ინვესტიცია. მაგი შეეძლო გაეკეთოს, გაეკეთა, დაეწყო საქართველოს ხელისუფლებას თვითონ, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან კარგი მშენებლები ჰყავდა ჰიდროტექნიკური ნაგებობების. ძალიან კარგი მშენებლები. მეტრომშენი და ბევრი ისა ჩვენი ქართველები არიან ლიდერები მსოფლიოში, რადუნო მაგას ამერიკაში არიან ქართველი მეცნიერები რო საფრანგეთში არიან. კი, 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 შეიძლება ჩამოყვანა თავისუფლად გააკეთე გამოცდილი ინჟინრები ყავს ჩვენ. მათი დახმარებით შეიძლებოდა ეს, არ ვიცი ახლა მეგობრებით მაგერი იმ პერიოდში, მაგრამ მაგის გამოცდილება იყო რომ დაეწყო. ფული საიდან ახლა იტყვით ხე? დააღირს ეს და დაახლოებით 1,200,000,000 საქართველოს მოქალაქეებს გაეკეთებინა ღია საზოგადოება, უბრალოდ სისტემა მოსაგვარებელი და თვითონ საქართველოს მოქალაქეებს ჩაედო ფული
აი თქვენ ხართ მან და რა გადაწყვეტეთ აქციის ყიდვა ანაკლიის. ფული უნდა წავიდეს ვიზა მიმართულოთ ანაკლიის ინფრასტრუქტურა პროექტში. ანუ თქვენ აქცია იყიდეთ, რომელსაც მე დივიდენდები მოგცემთ. ანუ ეს სისტემა არის ასაცხობი თავიდან ბოლომდე. თემას რომელსაც თქვენ გულისხმობთ პირდაპირ გეტყვით რა, რომ თუ მე სხვა თემა ვარ, მაგრამ ნებისმიერი ადამიანი რომელსაც იმხელა ფული აქვს, რომელიც თქვა აქცია შეიძლება რა. პირველ რიგში დასვამს იმ შეკითხვას, რამდენად უსაფრთხო გარემოა მე რომ ამას ვხედავ. რა თქმა უნდა, ეს ამას უნდა შეერაღებული ძალები, აუცილებლად, შეურაღებელი ძალები არის მაგის გარანტი, უსაფრთხოების სისტემები, საზღვაო ძალები უნდა არსებობდეს, კიდე ერთი კატერი ყავდეს ისა და ერთი ნავი უნდა იყოს სამხედრო რატო, იმიტომ რომ ამას თავისი დაჭირთვა. იქ არის საკითხები, რომელსაც იქ ვერ მამაღლა იყვი და ვერცა, რომელსაც სახელმწიფო თვითონ დააკონტროლებს და არა უცხო სახელმწიფო გიკონტროლებს. ბატონო, შორის ამაზე ნიკო ნიკოლაძეს ძალიან კარგი გადმარტებებია გაკეთებული წერილები და წაიკითხო. და მე იმას ნიკო ნიკოლაძეს თავის დროზე ჰქონდა დაპირისპირება აქ ნობელთან და შეფთან, ასე თქვა, მაგნატებთან, მაშინ მილიარდერებთან. როდა ეს წვილატი არისო, ეს წვილატი არის ბზოდა, მაგრამ ეს დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ელემენტია შენ აკონტროლოს შენი კომუნიკაცია. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ გლობალურად ვერ შევეხეთ საზღვაო აკვატორიას. მე ძალიან მაინტერესებდა თქვენთან ეს თემები, ამ სრულად გვესაუბრა, მაგრამ ჩვენ კიდე წინ ვიმედოვნებ, რომ ბევრი ეთერი გვექნება და ამ თემაზე ვილაპარაკებს, მაგრამ მე მინდა დაგისვათ ესეთი შეკითხვა. იმ გომარეობაში, როდესაც საქართველოს არ აყავს საზღვაო ძალები, როგორც სახეობა, არმიის სახეობა და შემოიფარგლებიან სანაპირო თავდაცვით. სანაპირო თავდაცვა ხო ეს არ არის, როგორც საზღვაო ძალები, მას აქვს სხვა ფუნქცია და სანაპირო დაცვას აქვს აბსოლუტურად სხვა ამოცანა, ხო? ფაქტიურად საერთო საზღვაო კომიტეტის მიხედვით ჩვენ ბევრი არაღზე გვაქვს შეზღუდვა, რომელიც შეუძლია გამოიყენოს იქ საზღვაო ძალებმა და ის არ შეუძლია ჰქონდეთ თქვა სანაპირო თავდაცვას. როგორც მე ვიცი, ხო, სამხედრო გემის მიდევნების უფლებაც არ აქვს სანაპირო თავდაცვას. ამ ვითარებაში, ოდესაც ჩვენ ეს ძალები არ აკვავს, გულისხმობ საზღვაო ძალებს, არის თუ არა საქართველოს აკვატორია სხვადასხვა რისკების გამტარი ტერიტორია, ანუ შავი ტერიტორია ხო არ არის ჩვენი ტერიტორია? კი, კი, შავი ტერიტორია, იმიტომ რომ ის ვერ კონტროლდება ისე, როგორც საჭიროა. ფერთან სამწუხაროდ სანაპირო დაცვა ვიცი რაც არის ძალიან კარგად. მაგიტომაც მათი ამოცანები სულ არ არის ახლოს საზღვაო ძალებთან. საზღვაო ძალების ამოცანაა თავდაცვის საკითხების გადაჭრა, მაგალითად დივერსიული ძალების ახლოსთან. ვიღაცა მოვიდა პორტში, დაგიდო გრანატა, ასე თქვა, და აგიფეთქა, რომელი გემი შემოვა მერე შემდეგი 6 თვის განმავლობაში საქართველოში, სანამ სვაჯეა დარწმუნება, რომ მისი გემი არ აფეთქდება მან. ხო? როგორ არის დაცული ჩვენი პორტები? როგორ მაგას პოლიციას თავისი ფუნქცია და ჯარს თავისი ფუნქცია. შესაბამისად, საზღვაო თავდაცვა, წყალქვეშა მდგომარეობა როგორია? ძალიან ბევრი ტექნოლოგიებია განვითარებული. მე ვიღაცა უკვე მუშაობს ჩვენ კონტინენტალურ შელზე და ამოგ გაზი და ჩვენ ეს არ ვიცით. მაგრამ როგორ უნდა დაადგინოს? ვინ უნდა დაადგინოს? ბევრი რაღაც საკითხები არის, მაგალითად იგივე საერთაშორისო სწავლებებში ჩართვა. შენ წარმოგიდგენი ახლა თქვა პოლიციელი მნიშვნელობა არ აქვს ეს. კი არ მაგნინებ არა ეს უბრალოდ სამბრო. პოლიციას თავისი ფუნქცია ჯარის მაგალითად ერთობლივ წვრთნებში, ერთობლივ ოპერაციებში მონაწილეობა. როგორ უნდა მიიღოს? რა სტატუსი უნდა მიიღოს? რა იურიდიული სტატუსი უნდა მიიღოს? თქვათ იგივე ნატოსთან ერთად სწავლებას დროს. კიდე მეზობელ ქვეყნებთან სწავლებას დროს. თქვათ რუსეთს ჩაეხუტა ქართულიაც და თქვათ რუსეთთან რა იმით უნდა, რომელი იმით უნდა დაუკავშირდეს ასე თქვა. ანუ სანაპირო დაცვა ეს არის ნახევრად პოლიციური სამსახური. მის ამოცანებში არ არის შეერაღებული ძალების ფუნქციები მიიღოს თავისთავად. მაგის მეპურენ პური უნდა აწყოს. ხო გამიგეთ. ახლა იგივეა რომ თქვათ რომელი არის ახლა თქვა, აიზენა ხო თქვა, ჩვენთან ავიაცია თქვა. და იმანაიო საჰაერო თავდაცვის ახლა ფუნქცია არის თავზე. ხო? პოლიციური სახელმწიფო არის და მეტი არ ჭირდებათ. არ ჭირდებათ. თქვენი პროგნოზი თუ შეიძლება
თამამად კი მომდის რომ გითხოთ, მაგრამ რადგან ჩვენ აქ მეგობრულობ ლაპარაკობთ და საზოგადოების ფართო მასები გვიყურებს და გვიყურებს კიდე უამრავჯერ. თქვენი პოლიტიკური პროგნოზი აი ესეთ კრიზისში რომ იმყოფებით დღეს, ჩვენ არ ვიმყოფებით მაინდამაინც სახარბიელო სიტუაციაში ერი. იმიტომ რომ ჩვენ რადიკალურად დავშორდით აბსოლუტურად ცივილური სამყაროს. გასაგებია რომ კონდე შენი ღირებულებები, თავმოყარეობები, შენი სახელმწიფოს პოლიტიკას ატარებდე, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით პოლიტიკას წარმოშობენ ადამიანები, რომლებსაც ერთი ხი არ აქვს დარგული ეზოში. ხო, ასეთი თოჯინების ხელში იმყოფება დღეს საქართველო. თქვენ როგორც თქვით, ნაბიჭვრები, მე ორ მაგალითს გეთანხმებით. ჩვენი პროგნოზი, ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების პროგნოზი ასეთ მძიმე გლობალურ სიტუაციაში რა შეიძლება იყოს უახლოეს წლებში? ჩვენი ერთადერთი გადარჩენის გზა არის ბატონო დავით. ერთობა. ერთობა მნიშვნელობა არ აქვს, ახლა კი არ გიყვარს ჩვენ პოლიტიკური თქვა, სხვადასხვა პარტიები, სხვადასხვა ისინი, მაგრამ უნდა გაუსწოროთ თვალი. თქვენ რო შედიხართ თქვა თქვენს საკუჭნაოში, იქ შეიძლება ჩაკუჭიც იდოს და იქ შეიძლება დანაჩანგალიც იდოს და იქ შეიძლება სხვა რამე საინტერესო, უფრო საინტერესო იყოს თქვენთვის. მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ ის თქვენ არ გეკუთვნის, ის თქვენი არის და თქვენ იყენებთ იმას მაშინ, როცა საკტაქჭირდება. ეს პოლიტიკური პარტიები, ახლა რომლებიც არიან ერთმანეთზე გადამტერებულები და ერთმანეთს ლანძღავენ, ერთმანეთს მოღალატეებს ეძახიან, ან ისე, ან ისე, ასე ვთქვათ. სამწუხაროდ ეს ჩვენი რეალობა არის. მაგრამ უნდა ცოტა მაღლა უნდა დავდგეთ და პოლიტიკური კულტურა ცოტა უნდა ავიღოთ. აუცილებელი არა, ჩვენ არგუმენტებით უნდა დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და არა ლანძღვაგინებით. როგორც არ უნდა მიუღებლები იყოს. ჩვენ არგუმენტებით, ანუ მე უყოველთვის დავშამდი კითხვას, ისევე როგორც ნებისმიერმა საქართველოს მოქალაქემ. თქვენ რომ მოხვალთ სათავეში, პირადად ჩემთვის რა შეიძლება? პირადად ჩემთვის ვთქვათ როგორც ემიგრანტს, პირადად თქვენთვის მაგალითად როგორც ვთქვათ ფერმერს, როგორც უბრალო ადამიანს, რომელსაც მუშაობა არ აქვს, არაფერი არ აქვს და არანაირი პერსპექტივის იმედი არ აქვს. აი პირადად თქვენთვის რა შეიძლება? რა სთავაზო? თუ ის დაიწყებს ლუკუნს, ესე იგი, უნდა კარგად დაუხსნათ, ის თავის ადგილზე არ მიდის. ის მისი ადგილი არ არის, რაც ჯობია, რომ თქვათ ყანაში იქნებ, უფრო კარგად მოუაროს რაღაცას, ლობიოს და არა, ვიდრე პოემაში იდგას და იმ პარლამენტში რაღაც კანონები წეროს, ხო? ანუ უნდა ვისწავლოთ, მოვთხოვოთ კონკრეტული პასუხი. აი რომ მოდიხარ, შენ რას მიკეთე? იქ რომ მიყვა. რას აკეთე? რას როგორ? ჩემი შვილი მშიერია, ჩემ შვილს სჭირდება წიგნები, სწავლა, ელემენტარული ჩაცმა, ეს ვერ მომიგვარებია. როგორ გამოვდიდებ მე კრიზისიდან? რო არ ვიფიქრო ქვეყნიდან წასვლაზე. აი აი ეს კითხვები უნდა დავუშვათ პირდაპირ. და როიწვიან რომ ნატოში შევალდა ისინი მოგცემენ ფულს, ფული საქართველოში საკმარისზე მეტია. გამიგეთ, საკმარისზე მეტი დავანდავით. უზარმაზარი საშუალებებია, საქართველო მდიდარი ქვეყანაა. და ეს მდიდრეები 3 მილიონ ადამიანს არა თავისუფლად ეყოფა და კიდევ ერთი 16 მილიონსაც გამოკვებავს. უბრალოდ როცა ესე წარმოიდგინეთ თქვენ ბატონო დავით, რომ ეხლა თქვათ იჯდეთ ეხლა აი თქვენ სამზარეულოში მაცივარი სამთელი ეს უჯრები გატენილი გაქვთ საჭმლით და თქვენ შიმშილით ხდებოდეთ. რას მიუთითებს იმას, ხო? ესე იგი რაღაცა ან თქვენ ვერ ხედავთ, ან რაღაცა დაავადება გჭირთ, ან რაღაცა არის ისეთი, რომ თქვენ ვერ მისულხართ იქამდე, ვერ გამოგიღიათ კარადა ან მაცივა, ვერ გამოგიღიათ საჭმელი, ვერ გაგიცხელებიათ, ან ვერ მოგიმზადებიათ, ანუ თქვენშია პრობლემა და არა იმაში, რომ თქვენ არ აგაქვთ რამე. იმიტომ თქვენ ვერ ხედავთ ამას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნა რომ თავრობები გვყავს. განაისა რომ ეს ცუდი, ცუდი არავინ არ არის, მე ახლა ცუც არავისი არ ვიცი. ყველა ცდილობს რაღაცა გააკეთოს, ხათმა დავით. თავისი ჩვენთვის შეიძლება ის 0.1%-ია 100-დან, მაგრამ იმისთვის ეს 100%-ია. გამიგია და მაგიტომ ის უნდა გავწიოთ გვერდზე და მოვიყვანოთ ვის ცოტა მეც გააკეთებს. და მაგალითად როგორ კაი გოჩა, როგორ წარმოგიდგენია ახლა შენ საქართველოში პოლიტიკური სამყაროს გაჯანსაღება, როდესაც წლებია უკვე არავის არ უშვებენ არჩევნებში,
არავის არ უშვებენ, თუ თვითონ არ არიან კოლაბორაციაში, ჩვენ მოდი სიმართლე ვთქვათ, გასაგებია ეს თქვენი სურვილები, თქვენი ოპტიმიზმიც, მე მივესალმები ამ ყველაფერს, მაგრამ თქვენ ხო კარგად იცით, აი თქვენ რომ მოინდომოთ პოლიტიკაში შესვლა, მე რომ მოვიდომო პოლიტიკაში შესვლა, აღმოჩნდება ხო ის საოცრება, ისეთი მიზეზი ამისთვის, რომ ჩვენ იქ მონაწილეობას ვერ მივიღებთ. ძალიან მარტივი მიზეზის გამო ჩვენ კოლაბორაციაში არ ვიმყოფებით ისეთ ძალასთან, რომელიც გეგმავს საქართველოსი ფსევდოდემოკრატიას. და რა საქმეა კუსტარული მართვა? კუსტარული, კი ბატონო, გეთანხმებით. მე ყოველთვის მინდა ვთქვა და ახლაც მინდა განვაცხადო, ჩემი ეტერიდან არასდროს არ მქონია მე პირადად პოლიტიკური ამბიციები, ყოველთვის ვიდექი საზოგადოებრივი უწყებები საზოგადოებრივი პლატფორმიდან და კი გასაკეთებია. ხო არის ადამიანები, აი თქვენსავით გამოცდილი, რომელმაც გაიარა ეს პროცესები, ნახა და ვთქვათ შეეძლო, ვთქვათ გარკვეული კონსოლიდაცია მოეხდინა სამხედრო საზოგადოების, პროფესიონალი საზოგადოების, შექმნილიყო კონკურენტურნარიანი გარემო, რო საზოგადოებას გაეკეთებია განსხვავება შავსა და თეთრ შორის. არა მარტო თქვენზე მაგ ლაპარაკი, ბევრი შეიძლება თქვენზე ძლიერიცა, ბევრი შეიძლება თქვენზე ზუსტიცა. აი ეს აუზი თუ არ შეიქმნა პოლიტიკური არჩევის საზოგადოების წინაშე, თუ არ წარდგა თვითონ პოლიტიკური სამყარო, ხო? სულ ერთი და იგივე შევარდნაძის ნაშვილებები, სააკაშვილის ნაშვილებები, ბრძოლა მათ შორის მუტანტებთან, ჰიბრიდები, წარმონაქმნები, ცუდად დამყნილი და გაზრდილი ნაყოფები და ბოლოს და ბოლოს იცი რას მახსენებს ყველაფერი, კაცო, ფირდოუს აქ ესეთი ნაწარმოები, შაჰნამე. და ეს შაჰნამე თუ არ ვწდები იწება ესეთი იმითი, რომ არათუ კი ხემწარი არის თავისი ძირით, თუ დედემის ბაღში დარგო გასწიო ჭირი, თუნდ უკვდავების წყაროთი წყოფლი აქციო, მაინც ვერ შეძლებ კეთილერგად გადააქციო. ჯო ისინი ასეთი არიან ბუნებით. რაც არ უნდა მორალი უკითხო, რაც არ უნდა შექმნა, გადაახალისო, შეუცვალო ფერი გადაღებო, არ იცვლება. და უკეთესიც არ შედის იმ სამყაროში, ვის ირჩევ, მოკალაკე დაბნეულია, მას არა აქვს არანაირი საშუალება იმისი გააკეთოს არჩევანი კარსა და ცუდ შორის, მას არც იმის არჩევანი არა აქვს გააკეთოს არჩევანი ცუდსა და უფრო ვარის შორის. გეთანხმებით ბატონო დავით, ერთი მომენტი ეს არის, რომ ჩვენ სახელმწიფო თავის 30 წელი სახელმწიფო შენობაში, ეს არის როგორც ჩვენთვის ახლა 0.3 3000-ადი წამ, ასე ვთქვათ, რა, ნაწილი. მაგითომაც ეს პროცესი ვადაში გაიწელება, ეს რამოდენიმე თაობა უნდა. სამწუხაროდ ჩვენ დავკარგეთ დრო. დავკარგეთ დრო იმიტომ, რომ ჩვენ ჩემამდე ცხონებული პრეზიდენტი გამსახურდია ძალით და ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც მოხდა საერთო საქართველოს ისტორიაში. ამან დაგყო და დაგშალა. დაიყო, წავიდა ინტელექტის ვიღაცას სამეთ მოეკითხებოდა, ყველა საზღვარგარეთ წავიდა. უამრავი ადამიანი. ზოგი ამერიკაში, ზოგი რუსეთში, ზოგი ევროპაში, ზოგი ისრაელში, ზოგი სადაც შორეული აღმოსავლეთში. და ჩვენ ეს პოტენციალი ჯერ კიდევ შენარჩუნებული გვაქვს. ვინაიდან ჯერ კიდევ ცოცხლები ვართ, ხო? ჩვენ ხართ მეც, კიდევ ბევრი ადამიანი უამრავი. რომელსაც სკივა ეს გული და გვინდა ჩვენ დაუბრუნდეს, რაც ყველას არ უნდა მილიარდების კეთება და მილიონების კეთება, რომ უნდა ჩვეულებრივ საქმე დაუბრუნდეს თავის ზოგ კარმიდამოს მიხედოს, თავიშვილოს მიხედოს და ელემენტარულზეა ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი, ხო რაღაცა სასწაულებრივი შემოსავლები რო ქონდეს გინდა თუ არა ეს. ასეთები თითოეულები არიან ასეთებიც. შესაბამისად ჩვენ უნდა გავითავისოთ ერთი რამე. გამოუკიდებელ სახელმწიფოში ღება დაცვა. და ასევე დამოუკიდებელ სახელმწიფოს, ესაჭი მოქალაქეს, ესაჭიროება ცოტა პასუხისგებლობის აღება შესაძლოა ქვეყანაზე. საკუთარი კუთხიდან გამომდინარე, საკუთარი თავიდან გამომდინარე. ანუ რას ნიშნავს? მინწო, მომწონს თუ არ მომწონს, შენ უნდა მიიღო მონაწილეობა არჩევნო, შენ უნდა მიიღო მონაწილეობა, დააკვირდე ვინებს აძლევ მას. ოღონდ ყველა ვალდებულება უნდა იყოს. ამავდროულად უნდა გაკეთდეს ადგილობრივი თვითმმართველობითი არჩევნები. ადამიანი თვითონ უნდა მართავდეს თავის სოფელში, თავის გარმიდამოს, თავის რაიც საკრებულოში, თავის საკითხებს თვითონ უნდა წვეთილოს, ხო? როგორ შეიძლება თქვა, აიღენების მიერ სოფელი ელემენტარული კანალიზაცია არ არის გაყვანილი, ხო? და ეს პრემიერ-მინისტრმა უნდა გადაწყვიტოს, რომელიღაც თქვა, თქვა იგივე, თქვა ჯორვილაში გაიყვანოს კანალიზაცია.
რა პრემიერ-მინისტრის საქმეა კანალიზაცია და წყალი გავა იქა თუ არა, ხო? აი არ არის, იმიტომ რომ ყველა თვითმმართველობა რას ნიშნავს, ხო? ადამიანები ჩართულები არიან ქვეყნის აშენებაში. ზოგი სოფლის დონეზე, ზოგი ქალაქის დონეზე, ზოგი ქვეყნის დონეზე, ხო, ქვეყნებაში. მოდის გიხსნით, ზვიად გამსახურდიას ჰქონდა ფრანგული მეთოდი პრეფექტურული სისტემის, სადაც თვითმმართველობა დისტანცირებული ცენტრალური ხელისუფლებიდან თავად მერე ხა როგორც თავად ესე არის, კი. ეგრე აი ესე უნდა იყოს, იმიტომ ყველა ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ ის იმის სახში და იმის გვერდით, თუ მას წყალი არ აქვს, თუ მას შუქი არ მიდის დროულად, თუ რაღაცა არ არის, არა, ნაგავი არ გადის დროულად, რაღაცა პრობლემები არის. ეს იქვე ირჩევს, თვითონ ირჩევს, თვითონ ახედავს ამას, ვიდრას აკეთებს და მოსთხოვს პასუხს, ხო? ამ შემთხვევაში პასუხი ის უნდა მოსთხოვოს. მზის ის ვერ წვეთავს, ახლა მე ჩავედი ამ წინაზე, ჩემი სოფელი სადაც არის, სადაც, ნუ, აპარტახებულია ფაქტიურად. რატო? იმიტომ რომ ვერ წვეთავენ ადგილზე რა უნდა გააკეთო. არადა დიდარი სოფელია. ნერვიულობთ, ნერვიულობთ, მალე იქ ჩინელებს ჩამოასახლებენ და აივსება ყველაფერი. აი, ეგეც ცნობილია. მაგიტომაც ეს რატო უნდა, ანუ ეს მთელი სისტემა დასალაგებელი, ანუ ადამიანმა უნდა მიიღოს მონაწილეობა თავის ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში. მნიშვნელობა არ აქვს ის სად არის, სოფელში ცხოვრობს თუ ქალაქად ცხოვრობს თუ ზღინა საზღვარგარეთ ცხოვრობს. მეგერთ კიდე ამასთან ერთად უნდა დაემატოს ვალდებულება საქართველოს მოქალაქეს, რომ იყოს ნების რომ ვალდებულია, მე ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ყველა საქართველოს სრულწლოვანი, ვისაც აქვს მის მიცემის უფლება, მან უნდა გაიღოს, თქვათ, წელიწადში, თქვათ, ეს სიტყვაზე ამბობ, 5 ლარი, ანუ 2 ლარი, ან 1 ლარი, საკუთარი რომელ პარტიასაც, რომელ იდეოლოგიასაც ის ირჩევს. და ასე დასორტირდება მეორე ყველა მიიღოს მონაწილეობა. როდესაც თქვენ ხართ, თქვათ, ლიბერალი თუ კონსერვატორი, არა, კონსერვატიზმის მიმდევარი, თუ რა ვიცი, რა ახალი ახლა ეროვნული რაღაცა თქვათ, არა? თქვენ აირჩევთ და მე მინდა ამაში, აი მე ამ მე ვხდები, მე ვარ ამ პარტიის ხარდამჭერი ოფიციალურად და ამას ვადასტურებ ჩემი ფული. ვალდებულება უნდა იყოს. ის ემიგრაციაშია თუ საქართველოს ბანიშნობა არა. ანუ ეს ფული რო შევა პარტიებში, აი მეორე პარტიების გახდება დამოუკიდებლები და როდესაც ახლა პარტიებს აფინანსებს ვინ? სახელმწიფო. და სახელმწიფო როგორ უნდა აფინანსებდეს თქვათ პარტიებს? რატომ უნდა აფინანსებს? აი თქვენი ფული რატომ უნდა მიდიოდეს იმ კაცს, ვისაც არ ეკუთვნის და ჭირივით გეჯავრება, თქვათ, თქვენ. აი მაგალითად თქვენი ფული მიდის ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებს, რომელიც თქვენ არ იყვარს სიტყვაზე, ხო? ან კიდე პირიქით მიდის ოცნების პარტიას და საფინანსებლად, რომელიც თქვენ არ იყვარს, თქვათ, სიტყვაზე. მაგრამ თქვენ ხო ეს თქვენ და გადაწყვეტ, მაგას აქვს კუსტარული დემოკრატია. როდესაც სახელმწიფო უწესებს და ფულს უხდის პოლიტიკურ პარტიებს რაღაც საკითხებში, ნუ რა ვიცი, ნუ ვინაიდან გამოიმარჯვეს, ვითომ პარლამენტში შევიდნენ და აფინანსებს. და თუ ჭუიანად არ მოიქცევიან, დაფინანსებასაც შეუწყვეტ არავინ. ხო? ასე რომ მიყვეთ, მაშინ 200 ფაქტი ცახეზეა რა, ამათი ლუსტრირებული პოლიტიკის. 200 ლარი აქვს პენსიონერს და 10000 ლარი აქვს პარლამენტარს და სახეზია ნათქომია ამითი ყველაფერი რა, მაგრამ იცით რა არის? სანამდე ჩვენ დასკვნით სიტყვას ვითხოვდეთ, მე მინდა მოუწოდო ჩემს მაყურებლებს, გამომწერებს, რომ აუცილებლად გამოიწერონ ჩემი ვიდეო არხი და ჩვენ პარალელურად გვექნება ესეთი საუბრები აქ და არა მარტო ესეთი საუბრები. ჩემი თხოვნა იქნება ეს, იმიტომ რომ დღეს საქართველოს ნებისმიერ ტელევიზიაში მისვლა და საუბარი ეს არის გარკვეული პრობლემა, იმიტომ რომ ტელევიზიები გადაქცეულია პოლიტიკური პარტიის ტრიბუნებად და ძალიან რთულია იქიდან მართალი სიტყვა გაიგონ. სანამდე ჩვენ დავასრულებთ საუბარს ბატონო გოჩა, მე მაინც მინდა მოვისმინო თქვენგან უახლოესი პოლიტიკური პროგნოზი. წინ არჩევნებია ძალიან მძიმე რა, თქვენ თქვით გაერთიანება, ურთიერთთანხმობა, ასე მარტივად ეს ყველაფერი არ იქნება. თქვენ ძალიან კარგად გესმით ეს, როგორც საქართველოს მოქალაქეს, ახლა მაგენი რა ფურცელზე რას გააკეთებენ ეს ერთი საქმეა, მაგრამ რეალურად ხო სიტუაცია სხვა არის? გეთანხმებით ბატონო, მე რომ თქვი გაერთიანება იმას არ ნიშნავს, რომ ერთი ბლოკი შეიქმნას ან რაღაც, მე მოხედულობაში მათ საქართველოს კეთილდღეობის გარშემო გაერთიანება. რაღაცა ზღვარი უნდა დაწესდეს და იმ ზღვარს არავინ არ უნდა გადავიდეს, ხო გამიგეთ? ანუ მე
მაგრამ ერთ უნდა შეთანხმდნენ ასევე სხვა საარჩევნო საკითხებში, უნდა დარწმუნდნენ, რომ საარჩევნო სისტემა ჩვენთან არის გამჭვირვალე მაქსიმალურად და არ მოითხოვებიან, რა ვიცი, ახლა მე უბრალოდ ახლა გეთქვით აი უბრალოდ ამაში და იმის იქით, რომ ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. თორე იქით მიდის საქმე ბატონო დავით, რომ ომია ჩვენს გარშემო და ეს ომი პროგნოზირებული იყო 2005 წელს. ეს ვიცოდით ეს ყველაფერი. მე ამაზე წერდი კიდევაც, რომ რეგიონში იძაბებოდა სიტუაცია და მოხდებოდა ომი აუცილებლად. გადა ეს გარდაუვალი იყო. ეხლა ხალხმა იწვია, შეიძლება თქვა, რომ ალბათ თქვენ საიდან იცოდეთ. ეხლა თქვენ რომ შეხვათ მაგალითად სამზარეულოში და როშელში შეხედავთ თქვენი მეუღლე რაღაცა სამზადებს, თქვენ მიხვდებით ის სამზადებს სუპს თუ ის სამზადებს სინკანს. ხო, ელემენტარულად ხედავთ რა ინგრედიენტებს ხმარობთ, ხო? თავის რასაც სამზადებს. შესაბამისად, ყველა სამხედრო პროფესიონალი, ვინც აკვირდება რა ხდება რეგიონში და როგორ მოძრაობს იარაღი და ამ როგორ მოძრაობს რა მიმართულებით მიდის ეს ყველაფერი, ის ხედავს, რომ ის რაღაც დონემდე რომ შეივსება, მე ის აუცილებლად გავარდება, ტყვია გავარდება აუცილებლად. და იმ გავარდნილ ტყვიას მოხვდება, დაიღურება სისხლი და იმ დაღურების ის მოხვდება უკვე ომი და დავიდარა. ეს პროგნოზირებული იყო. თორე ახლა ბევრი იტყვის, აი ახლა მაგალითად ოცნების ხალხი იტყვია, რომ აი ჩვენმა პარტიამ და ბევრს ჯერა, ახლა წარმოიდგინეთ ბევრს ჯერა, რომ ომი თავიდან აიცილა. ანუ ამერიკის ელჩი თურმე აძალებდა მეორე ფრონტის გახსნას და კიდევისა და ქვია იმას მსოფლიო ომის პარტია და ასე შემდეგ და მათ ყველაფერი გააკეთეს, რომ ეს აღეკვეთან და ამასთვის ჩინმადლები ეკუთვნით. ახლა მოდი კითხვა დაუსი პარალელურად. ახლა ისრაელის ხალხს და ისრაელის პრემიერ მინისტრს ვინმე შეეკითხა ომი გინდაო? ხო, რიტორიკული შეკითხვაა გეთანხმებით. თუ მოინდომა ვიღაცამ ომი საქართველოში, ისინი გააჩაღებენ ერთ ის ვერც გაიგებენ რა მოხდება საერთოდ. და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს შეერაღებული ძალები, საფრთხეების სისტემა როგორც არის, ისეთი მდგომარეობაა, ბატონო დავით, რომ მთელი საქართველოში რო არიულარიო სიტუაცია და თავდაპირა დააყენო ყველაფერი, არა? ძაღლი პატრონს რომ ერიცხებს. სულ უნდა 3 თვე თავიდან ბოლომდე. 0-დან 3 თვე. მეტი არა. და შესაბამისად ჩვენ ძალიან მოწყლა მდგომარეობაში. მაგრამ დიდი სიფრთხილე გვმართებს თუ რას ვიტყვით, მომხედულობაში მაქ უკვე მოუწოდებ იმ ადამიანებს, რომელიც აი ეგზიან ბათ პარ არჩევნებში. რას ამბობენ, როგორი ქცევიან, როგორ ისა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საქართველოს ბედი წდება მართლა. რატო როგორ დამთავრდება უკრაინის ომი, ეს ჩვენ პირდაპირი გავლენა ექნება საქართველოსზე. და საქართველოს ერთადერთი მეკავშირე რეალობაში, ერთადერთი მეკავშირე, რომელსაც საქართველოს უჭერდა მხარს რეალობაში, იყო ამერიკა. ვინდა მოგწონს, არ მოგწონს, სხვადასხვა აზრებია, მაგრამ ეს არის ფაქტი. მეორეა საკითხი, რომ ამერიკამ არ განახორციელა ინვესტიციები. მაგრამ არავინ არ დაუსვია კითხვა, რატო არ განახორციელა ინვესტიციები. რატო? იმიტომ რომ აქაური სისტემა ამერიკის თავრობა არასოდეს არ გააკეთებს არანაირ ინვესტიციას არსად. იმიტომ რომ ეს მათთან არ შედის. ეს ჩვენ ვერ ვიმუშავეთ ამერიკულ კორპორაციებთან და ბიზნესებთან, რომ საქართველოში ჩაედოთ ფული. ვერ ვიმუშავეთ, იმიტომ რომ არ ვიცოდით ეს. მართლა არ ვიცოდით. არც ჩვენ, არც მე ვიცოდი, არც მე მეცოდინებოდა აქ რო არ მეცხოვრა. მაგრამ ზოგიერთმა ხო იცოდა და სახელმწიფოში თუ პროფესიონალები არ მართავენ, მაგის ეგეც ერთ-ერთი შედეგია იმისა, რომ არავინ არ იცოდა როგორ ემუშავათ ამერიკულ საფინანსო სისტემასთან. თორე საქართველოს იმ ისრაელზე ნაკლები დახმარება არ მიუღია ერთსულ მოსახლეს ამერიკიდან და დასავლეთიდან საერთოდ. მაშინ სად წავიდა ეს დახმარებები? მოდი ახლა გითხავ უჩა. სად წავიდა ეს? წავიდა იმაში არამიზნობრივად ერთი. პირველი, არამიზნობრივად რამხელობაში მაგ ახლა გეტყვით, სად წავიდა? თქვენ თქვათ აღჭურვა მომიიღეთ. ხომი დაიხარჯა აღჭურვაში, თქვენ გაზრდაში, თქვენს იმაში რა ქვია, მომზადებაში, აკადემიაში ფული დაიხარჯა, ხო? თქვენ ერთ-ერთი ოფიცრის მომზადებას რამდენი 1000 ლარი მომოუნდა? ბევრი ძალიან. ხო და ეს ფული საიდან მოდიოდა? ეხლა მითხარით, თქვენ სად ახართ? ის მაგივრად რო ემსახუროთ საქართველოს და ის ფული ამოღებული იყოს ასე ბიზნეს სცენაზე რო ვთქვათ, რა? რო საქართველოს მოიღოს ყველა ჩადებული ინვესტიცია, თქვენ გამოგდებული ხართ. მოსამაგერო. იგივე 40 80 80%.
80%. თემადგილზე და აყოვებულია ქვეყანა, ახლა რა ვიცი. 80% ადამიანები გაძევებულია, ყველა უცხოებებია. ასე თვითონ. რატო? იმან ისწავლა, ესე იგი იმან დაისვენა, კარგია, წავიდეს, ახლა იქა ახლა ჩვენ უნდა. ანუ ვერ მიხვდა ადამიანი, რომ ფული რო დაიხარჯა შენს მომზადებაში, ეს ფული ვინ გადაიხარა? და მე იმას რატო უნდა მოსწყო? პასუხი, შენ თუ არასწორად გამოიყენე ის, რაც მიიღე. აი ეგ არის, იგივე მოხდა ყველა სფეროში, ბატონო დავით. აი ეგ კიდევ მეცაც გეტყვით, ახლა ბევრმა არ იცის, უკრაინაში უყურებენ ომს, ხო, პირდაპირ ეთერში. ხო, ბევრი პირდაპირ ეთერშია ეგონ, ხო? რეალურ დროში ქვედანაყოფების მართვა მიმდინარეობს. ეგ პროექტი ჩვენ გაკეთებული ქონდა, შემუშავებული 98 წელს. ეგ გაკეთებული იყო საქართველოში და ეგ უკვე კეთდებოდა. 2003 წლამდე ფაქტიურად შექმნილი იყო. ეს დაიწყო ჯერ სასაზღვრო სისტემაში. ქვედანაყოფების მართვა პირდაპირ იმით და მან ეს ნაცების ჭკვიანები რომ მოვიდნენ თავის ხელთავრიანად ერთად. რა, ვერ გაიგეს ეს რა, მათ ტელევიზორები და Skype-ის დონეზე ხმარობდნენ მარტო. არიწოდნენ რა იყო ეს. ვერს მიიყვანეს ბოლომდე. გამიგეთ? ეს არის პრობლემა, რომ ჩვენმა სახელმწიფო ვერ გაიგო რისთვის და ისა ვერც წაიკითხა, იმიტომ რომ იმას რომ წაიკითხო, ის ხო უნდა წაიკითხო, უნდა იცოდე რა სკითხულა. ეხლა მე როგორც თქვათ, არა ვარ ფიზიკოსი, ვირტუალური ფიზიკოსი, ახლა რაღაცა ფორმულები რომ მომიტანო, მე ვერაფერს ვერ გეტყვით, ხო, ახლა რა ვიცი, არის იქ რაღაც ფორმულა, ნიშნულოვანი, მაგრამ რას მაძლევს მე ვერ გავინო, ხო? იგივე იყო მათთვის ეს, იმის მაგივრად სპეციალისტები დაესვათ იქ, მოიყვანენ, მოიყვანეს ადამიანები, რომელიც გადაწყვეტილებას არიღებდნენ. იგივე მოხდა, ეს უნდა გაკეთებულიყო პეტაპობრივად თავდაცვის დონეზეც, ანუ რეალურ დროში, აი მაგალითად ადამიანი მორიგე ზის, თქვა, სადღაც ოპერატიული მორიგე და პერიმეტრ საკვიდება რა ხდება მის ორიგეობის დროს, მის ზონაში, რეალურ დროში. მაგალითად, თბილისიდან შესაძლებელი იყო კატერის რადარი რა ხდება, თქვენ დაინახოთ თქვენს ეკრანზე. ეს ჩადებული იყო ეს ყველაფერი. და ჩვენმა შეწყვიტეს 2003 წელს, ჭკვიანები არიან ძალიან და მე მეტი რა უნდა მოეკითხო, მე თურქებიც გამოყარეს იქიდან საქართველოსთან თურქები, მაგრამ რა უნდა გვასწავლონ? წავიდნენ, გადავიდნენ აზერბაიჯანში. მეორე მაგალითად მარტისა და კონტროლის სისტემა. ან ინფორმაციის შეგროვების სისტემა, რომელიც გაგება გარტმაში არ არიან, ახლა რასაც ვამბობ, ეს ბევრს ჩინური გონია. ეს ყველაფერი გეგმებოდა და იდებოდა. მე თქვენ სურათს გამოგიგზავნით თუ გინდა, ვინც აკეთებდა მაგას. ბრიტანელები გეხმარებოდნენ მაგ საკითხში. და ბევრი ადამიანები, მეცაც გეტყვით, ბერძნები გვიშენებდნენ სამ კორვეტი არა, მაგრამ კოროტის ხოლა ცურავს საშუალება საზღვაო ძალებისთვის უფასო. უარი თქვეს. 2004 წელს უარი თქვა, 2005 წელს უარი თქვა მაგაზე. მიზეზი? 2005. მიზეზი? მიზეზი ფული ვერ გაკეთდებოდა მაგაში. ხორჩა, იმიტომ რომ უფასოდ მოდიოდა საჩუქრა. ერთადერთი რა უნდა ყოფილიყო, იარაღი უნდა გვეთქვა, რა იარაღი უნდა დამდგარიყო ზე და იარაღში ფული გადაგვეხადა, რომელიც კაპიტები იყო იმასთან შედარებით, რაც უნდა აშენებულიყო. მაგრამ ეს არავის არ აინტერესებდა. მოღალატეები არ უნდა დავარ მოღალატეს აქ რაღაც მიზანი ბატონო დავით. ხოთ. მაგრამ ესენი იყვნენ სუფთა იდიოტები. მოღალატეები არ არის, სუფთა იდიოტები არიან, ჩამოყალიბებულები. გო ნიანდერტალცი როიტია, ხო იცი როგორ არის? აბორიგენები, რა ვიცი, რაც გინდა ის დაარქვი. არიციან, რას ემსახურებიან. არიციან ას როგორ შეიძლება შენ მეტაურად ყავდეს ადამიანმა, რომელმაც არ იცის ოცეულის განლაგება, როგორ უნდა იყოს სხვა თავდასხმაში. როგორ შეიძლება ესეთი ადამიანი ყავდეს შენ გენერალის თანამდებობაზე და გენერალის პაგონები ერთხავს? ო არა, ეგ ძალიან ძიმე სიტუაცია ეს. ნებისმიერი ეს ადამიანი და აქედან იწყება შენ ოფიცერი, აი თქვენ გადიხართ მინდორზე, თქვა ველზე, ბრძოლის ველზე და თქვენ იცით, რომ თქვენი მეტაური არის ჩაინიკი. ან შტაბის უფროსი არის უცოდინარი, გამოუცდელი. იმის დაგეგმილზე თქვენ გახვალთ საბრძოლველად? სამწუხაროდ რომ მაგნაირი ხალხის დაგეგმილზე 2008 წელს ღმერთის ნებით გადავრჩით, თორე ჩვენ ბატონო ხოჩა ომის დროს პირადი იარაღის ტარების უფლებას კი წაგვართვა ჩვენმა მეტაურმა ცნობისთვის და ქუჩა გავდით რომ თავი დაგვესვა. ეგ იყო ბატონო, სამწუხარო ეს მარტო ახლა მე ვთქვი სამხედრო, რომელიც ჩვენთან ახლოს არის, ჩვენ
ვიგებთ სწრაფად, მაგრამ იქვე შეიძლება თქვა, ახლა წარმოიდგინეთ, ახლა ბოინგის მიდმიფრინავთ ახლა პარიზიდან თბილისში და მენახირე ზის იმაში რა ქვია, კაპიტნის ადგილზე. თქვენ ჩაჯდებით ინტერპრინავში? მეორე შემაგებებელ სიმართლეს გეტყვით, შეიძლება მე არ ჩავჯდე, მაგრამ მაშინ გასიზამ თუ ბედის ირონია მოგახვედრათ ასეთ ბორდზე რა. აი ალობა რა. არც ერთი მათგანი, ვინც დღეს სახელმწიფოს მართავს, არავინ არ შევას ოპერაციო მაგიდაზე და ქირურგობას არ დაიბრალებს რა. არა, სახელმწიფო საურობას იმ დროსაც აი ბაზონ და აი პრობლემა რაში არის, რომ ბევრს აი ჩვენ ბევრს გვაქვს რაღაცა აზრები. ხო შეიძლება გამო ჩვენ ახლა კერძო პირები ვართ, შეგვიძლია ვისაუბროთ, რაც გვაინტერესებს, რაც გვაინტერესებს. ინა ვიჭორავთ, გინდა ისა მნიშვნელობა არ აქვს. ხო ეს ჩვენ გვეხება მარტო. მაგრამ როდესაც სახელმწიფო მეთაური და ლიდერი დაიწერს ლაპარაკს, რომ სოფლიო ომის პარტია გვებძვის ჩვენ და თვითონ აქ სოფლიო ომის პარტიის მიერ დაბეჭდილ დოლარებში ფული და ქონება, მაგას ახლა ჩვენ ახლა სულელები ვართ თუ რა? ხო, აი ზუსტად მაგაშია სა. აი აქედან იწყება, რომ თავრობა თვლის საქართველოს მოსახლეობას ბრბოდ, ბატონო და ხო, თვითონ არის ჭვიანი. ეს მარტო ერთ ადამიანს არ ეხება, ეს ეხება ყველას, ვინც ხელისუფლებაშია 10 წელი და მეტი. იმიტომ რომ მათ გონიათ, რომ ისინი არიან ღმერთები და მათ რომ მათ საწინააღმდეგო გამოთქმული კრიტიკა, ესე იგი საქართველოს ებრძვია. ანუ მე ვარ სახელმწიფო, როგორც ვიდლოვიყო. აი ეს უკვე დაემართათ ეს ავამტყოფობა. ეს ავამტყოფობა რო ემართება, უნდა გავიდნენ თვითონ. ხელისუფლებით გაიყვნენ და ერთი კარგი ნათქვამი აქვს რა. ეცე ის ნათქვამია, ინდუელი იყო ერთი პრეისტორიული პერსონა, იყო მეფის კარზე მსახურობდა და ეცე ესეთი ჩანაწერები აქვს პატარა გაკეთებულია ძალიან სახელმწიფოებრივი და თუ ხელისუფალი მონა არის საკუთარი ცოდვებისო, მასო ვერუშველის ყველაზე ძლიერი არმიაც ჩანაკია ბანდიცა. ბიჭო, ცოდვები ცოცხლე არც სახელმწიფოებრივი თუ ადამიანური და არმია ყველაზე ძლიერია და ყველაზე სუსტიც არა, ყველაზე სუსტი ყავთ რეგიონში. ესა მთელი უბედურება, ეს არის პრობლემა, რომ ამათი შეცდომების გულისთვის ერი გადაიხდის საბოლოო ჯამში. საქმე იმაშია, შეცდომები არ არის, აქ უკვე დანაშაულია. მე რო დავატყე, რომ მაშინ საქმე მიდიოდა დანაშაულებისკენ, არასწორი მიმართულებისკენ და ესა მე ეგრევე დავწერე ფაქტი და წამოვედი. იმიტომ რომ მე ვერ ხედავდი იქ გაჩერების იმას, აქ არ შეიძლება გაჩერდა. არ უნდა გაჩერდე იქ, სადაც ხედავ, რომ ხდება უმსგავსობა, უკვე იწება ის რა პროცესებმა შეიძლება მიიწანოს სავალალო მდგომარეობამდე. ეს ქვეყანა, ხო, რაღაცა დონე არსებობს, ხო, რაღაცა ზვარი, ხო? აი ეს უნდა გა, ამას თუ არ აკეთებს და იმას ეძახი შენ სხვებს, სისტემის სხვებს, ეს დანაშაული არის და თავის გამართლება არც ეგ არის. ახლა მე ავიღოთ აი თქვათ იგივე უშუალოდ სისტემაში, იგივე თავდაცვის სისტემაში, როდესაც ხედავ ადამიანი არის გაუნათლებელი ბრბოს წარმომადგენელი, დააკეთებს იმას, უნდა გადადგე მაგეჭი და ნუა საკუთარი ის განერიდონა ისკა. ე როცა იმის დავალებებს ასრულებ და იმით იმართებს ასრულებ, იმან დამავალა და აბა მე რა მექნა? მაპატია, მაგრამ ეს შენი ბრალიც არის, შენი დანაშაულის მონაწილე, ჯგუფური დანაშაული მეტი რა. ხო, აი მაგალითად საპასუხოთ აი ამ ბოლო მონაკვეთს ვიტყვი და შემდეგ დავამშვიდობოთ ერთმანეთს. სულდესაც საფრანგეთში ნუ გავხდი, წამოვედი იძულებული, თავს დამესხნე და მთელი ამბავი ჩემთან უფრო ბრუტალურად მოიქცნენ, თქვენ წარმოიდგინეთ. შემდეგ გავრცელდა სახელმწიფო უშიშროების ფაილები, ეგრეთ წოდებული, ჩვენ ხო სახელმწიფო არ აგვაქვს რა. დაუშვათ და ესეთი რაღაცა კეთდება, ეს როგორ შეიძლება ასე გამოვიდეს, ხელმისაწვდომი გახდეს ფართო მასებისთვის და 3500 ფურცელია დაახლოებით, რასაც კრებდნენ საკუთარ საზოგადოებაზე და აგროვებდნენ ინფორმაციას. მე ამას ვერ დავარქმევ პატაკებს რა. მე რო ამას გავეცანი, არ დაგიმალავთ ბატონო გოჩა, დაახლოებით ერთი 500 ფურცელი წავიკითხე ელექტრონულად და მე ცუდად გავხდი მე თვითონ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გამიჭირდა ამის წაკითხვა და სხვადასხვაშორის 17 ეპიზოდში ვიყავი ნახსენები და მითვალთვალებდნენ ყველგან რას, ნუ ისეთ პირად რაღაცეებზე მითვალთვალებდნენ, მაგალითად მეცინება ამაზე
ну, ასე რომ უბრალოდ არ მინდა განამცხვენია და განამეშინია, უბრალოდ მცხვენია, რომ სახელმწიფოში უშიშროების სამსახური დაკავებული იყო ისეთი რაღაცით, თუ როგორ მივდიოდი ნათესავთან, როგორ მოვდიოდი, როგორ ველაპარაკებოდი ჩემს მეუღლეს და ასე შემდეგ რა. შეიძლება რაღაცა გარკვეული ტაქტი გახდეს სახელმწიფო უშიშროებისთვის საჭირო და აუცილებელი და შეესწავლოს ის ფაქტი, მაგრამ როდესაც ამას აკეთებს ასე ტოტალურად, ეს არის ამაზრზენი გესმით? ეს არის მე შემეშინდა, მაგრამ იცით რის შემეშინდა? სანამდე მიდიან ეს ადამიანები, მაგი არ არის საერთოდ ვაგონდაც მე კრივში თავდა კარგი ეს რა ქვია ციქნელი და ის მოც გეუბნებოდა მაშინ, რომ ეს მოცინაამდე გირტყავს იმდენს, რამდენის უფლებასაც მის. ეე, რაღაცა რამე, ანუ საზოგადოება რამდენ უფლებასაც აძლევს, ის იმდენს იძლევს. მაგრამ სანამ წვირში არ მოხვდება თქვათ, ეხლა აი თქვათ შემსაქმეზე არის, ხო, მე უკვე ყველა სახელი გვარი ვიცი. მათი მისამართებს ვიცი, სადაც არიან, როგორც არიან. მე როცა ეხლა თუ გადამიტრიალდა ეხლა თქვათ ჭუა და მოვიდონ შურისძიება, ერთ მაქსიმუმ 3 დღე დაშიგდება ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ რატო უნდა მივიდო საქანდო საქმე? ანიმაც რატო უნდა მიიყვანო სიმძიმეზე? ეს სრული არაპროფესიონალიზმია, ბატონო. აი წარმოიდგინე თქვენ ხართ, თქვენ აი მე ახლა ვარ, აქეთ არ დავდივარ და აქედან დავადგინე ვინები არიან. და თქვენ და ეხლა აი ეს რას მიუთითებს? ეს იმას მიუთითებს, რომ ჩვენ არაფერი არ გავაჩნიათ. ჩვენ აქ ყავს ბანდა პოლიტიკური, რომელიც მართავს უცხენას. კი ბატონო. და უბრალოდ ვერ ჩამოყალიბდა. ანუ მეხედველობაში მაგ ვერ ჩამოყალიბდა სისტემა. იქ არ არის ტრადიციები, არ არის მორალი, არ არის არანაირი პატრიოტიზმი. პატრიოტიზმი განისაზღვრება უფროსთან როიწვიან შეზრომა ერთ ადგილზე. ორჩ, აი ეს არის პატრიოტიზმი. მე ეს ადამიანების თქმა. და აბა თქვენ ადეკი და სწხოვეთ მაო, თქვენო მერმეთჯით, მოდი მოდი ერთად ვებრძოლოთ ჩვენ საერთო მტერს. აგერ 24 კილომეტრში დგანა. გააკეთებენ მაგას? გაიქცევიან, მე მინახი ეგენ როგორ გარვიან. აი ეგეთი ის არის, ყოველთვის უნდა დაუშვათ კონტრშეკითხვა. მე ეს გამიკეთებია და გავაკეთებ, თქვენ წამოხვალთ ამაზე. არ წამოვლენ მეგონი. იმიტომ რომ ეს არ შეიძლება, ხო? ანუ უნდა ჩვენ და გავერთიანოთ საერთო მტერის ძინავამდე და არა იმის ძინავამდე. საერთო მტერი მარტო შეიძლება არ არის. ხო, მე მარტო მაგაში ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ შესაძლოა სუსტი სახელმწიფო ხარ შენი და შენი დანაკუწების სურვილი ყველა შენ მეზობელს უჩნდება, რომელიც კი, მაგას ვამბობ. ანუ მარტო ერთი არ არის, მეორე არის. კი ბატონო, აი ჩვენ ამისკენ უნდა მივიდეთ ბატონო დავით. მაცან უნდა იყოს ჩვენ უნდა და არის რაღაცა საზღვარი, რომელსაც არ ვინ არ უნდა გადაკეთოს. არც ერთმა მოქალაქემ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენად მიუღებელია. ხო იცით, ის ზაღლიშვილია, მაგრამ ის ჩვენი ზაღლიშვილია და ჩვენი მოსავლელია. კეთო, საკითხავია რამდენი. სასიამოვნო იყო ბატონო გოჩა თქვენთან საუბარი. დასკვნით ეტაპზე ვიტყვი, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო გოჩა ვეტრიაკოვი, საქართველოს შეერაღებული ძალების საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი. მას აქვს ასევე დიდი გამოცდილება სადაზვერო სამსახურებში მუშაობის. სამწუხაროდ ის არის დღეს ამერიკაში, იყო აღიარებული პოლიტიკური დევნილი და საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომელიც მიათითებდა ეგერ რა ცუდად დევნი და წინა ხელისუფლება, დღეს უკვე თავად გაუქმა საქართველოს მოქალაქეობა. ეს არ არის ჩემი პირადი ბრძოლა, ეს არ არის ბატონი გოჩას პირადი ბრძოლა, ეს არის ბრძოლა საქართველოსთვის. ამ ბრძოლას აქვს მხოლოდ ერთი ალგორითმა და მიზანი, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო იყოს ქართველების და ეს ბრძოლა ფიცის თანახმად ჩვენგან იქნება ბოლომდე გადატანილი. ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც სიმართლეს შეხედავს, სიმართლეს გააზიარებს, სიმართლეს დაუჭერს მხარს, ის გახდება თანამებრძოლი ქართველი ხალხის უსამართლობის წინააღმდეგ. იმის არ იყოს ძველ რომში რო არა სიმართლის მოსაუბრე პირისის რო აქვს გაკეთებული ქართველი კაცის მიზანი უნდა გახდეს დღეს სიმართლის მხარდაჭერა. მხოლოდ სიმართლით დაიძლევა ნებისმიერი დეზინფორმაცია და უსამართლობა. დაგემშვიდობები თქვენ ბატონო გოჩა, დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გამიხიბავდეს, გაგამზადებდეს.